სიკო, შენი ხმა არ მესმის. შული აქვს სიკოს ხმა. სიკოს ხმა გესმით? გათიშული მიკროფონი დამოც. სიკო, ხმა არ ისმის. გამარჯობა. გეტილი խոսველი მობრძანება ჩვენ ვებინარზე. მადლობა კოლეგებს დახმარებისთვის. უკვე დაწყებული ყავდა შესავალი. მაშინ როცა აღმოვაჩინეთ. ხა მეუბნებიან კოლეგები, რომ არის მისო, მაგრამ აშკარად ისმის Facebook-ზე. ეხლა გამოსწორდა. ანუ თქვენ სიკო, გამიფებული ქონდა აშკარად, აქედან ისე ჩანდა. კარგი. მოდით დავიწყოთ. ეხლა გესმით თქვენ? ჩვენერია, დავიწყოთ ჩვენი ვებინარი. რამდენიმე უშედეგო ცდელობის შემდეგ ჩვენი ვებინარი ეძღვნება გლობალური პანდემიის პირობებში უმაღლესების განვითარებას და მათ რეაქციას ამ ვითარებაზე. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მომხსენებლები. ეს სია არის ანბანის მიხედვით ჩამოწერილი, მაგრამ თანმიმდევრობა ცოტათი შევცვლით შეხვედრის განმავლობაში. მაკა ერაძე არის ესე რთული დასახელების სპეციალობის სპეციალისტი, ეს არის ტექნოლოგიების გამდიდრებული სწავლის კონსულტანტი, განათლების ტექნოლოგიებისა და სასწავლო ანალიტიკის მკვლევარი. ის მუშაობს იტალიაში, მოდენისა და რეჯიო ემილიას უნივერსიტეტებში. თუ უნივერსიტეტში იტალიაში, ხო. ნუცა არის ჰონგ-კონგში, ის მუშაობს საერთაშორისო და შედარებითი განათლების მიმართულებით, ასწავლის და იკვლევს ჰონგ-კონგის უნივერსიტეტში. ლიკა ღლონტი არის ერაზმუს პლუსის ეროვნული ოფისის კოორდინატორი, ავტორიზაციის ექსპერტი და სხვა შორის მეგონა ბიოლოგია და ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია მიატოვა, რაც ეხლა გამოჩნდა ზუსტად ამ პანდემიის პირობებში. და თორნიკე შარაშენიძე არის საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტის პროფესორი, საერთაშორისო ურთიერთობების და პოლიტიკის მეცნიერებების სპეციალისტი და მკვლევარი. მოგესალმებით ყველას. თავდაპირველად თითოეულ მომხსენებელს თხოვ, რომ წარმოადგინოს საკუთარი ხედვა ამ ვითარების, საკუთარი გამოცდილების თუ იმ ქვეყნების გამოცდილების, სადაც ისინი მუშაობენ. შემდეგ გვექნება კითხვების ერთგვარი რაუნდი, სადაც ჩვენი მომხსენებლები უპასუხებენ კითხვებს. თქვენს შეგიძლიათ დასვათ კითხვები, აი ხედავ რომ Facebook-ზე წარმატებებს გვისურვებენ და გვეუბნებიან მეგობრები, რომ ისმის, კი ნამდვილად ისმის. ესე რომ შეგვიძლიათ დავიწყოთ და პირველ მომხსენებლად მინდა ვთხოვ მაკა ერაძეს მიმოიხილოს ეს ვითარება. საინტერესო იქნება ალბათ მისგან მოვისმინოთ რა ხდება ერთი მხრივ იტალიაში და მეორე მხრივ ზოგადად ამ სფეროში რა ხდება, იმიტომ რომ ის დისტანციურ ელექტრონულ სწავლებას, რომელიც ძალიან აქტუალური გახდა დღეს, უკვე ძალიან დიდი ხანია იკვლევს, ჩართული იყო დიდი ხანია ერთი პერიოდი ერთადაც მუშაობდით ამ საკითხებზე, ჯერ კიდევ როცა არსებობდა ირმის ნახტომი. მაგა გთხოვ. ვცდილობ შემდგომ მოხსნა სიკო. ხო, რა ბავშვი. მე მოხსნი. ეხლავე. უკაცრავად. რა
რატომღაც ვერ აზიარებს იმ ტაპს, რომელიც უნდა გამეზიარებინა. ჩანს. ეხლა ჩანს. არა, ის კონკრეტული ტაბი, რომელიც უნდა გამეზიარებინა, რატომღაც არ ჩანს. იმ ტაპს, რომელიც უნდა გამეზიარებინა, ჩანს. რა უცნაურია. გავიდა ახლა. მოკლედ მინდოდა ცოტათი მესაუბრა დღევანდელ სიტუაციაზე და ამ სიტუაციას რო ვუყურებთ, ეს ალბათ ბევრმა იცით, რა ხდება დღეს მსოფლიოში, ქრონოლოგია როგორ დაიხურა ნელ-ნელა სკოლები და უნივერსიტეტები და ალბათ ეს რუკაც გინახავთ. ერთი რაღაც აღმოვაჩინე, რომ იტალია იყო პირველი დასავლური ქვეყანა, რომელსაც ნაწილობრივ დახურა სკოლები და უნივერსიტეტები 24 თებერვალს და მთლიანად 4 მარტს. და საქართველო იყო პირველი ევროპული ქვეყანა, მე საქართველოს ევროპულ ქვეყანად მივიჩნევ, რომელმაც მთლიანად დახურა სკოლები და უნივერსიტეტები. შესაძლოა ვცდებოდე თარიღში, უბრალოდ ამ რუკაზე ესე იყო. შეიძლება თქვენ სხვა ინფორმაცია გქონდეთ, იმიტომ რომ ზუსტად არ მახსოვს თარიღი. დღევანდელი სიტუაცია არის ესეთი უკვე. გლობალურად გავლენა განათლებაზე ამ კორონავირუსს აქვს ესეთი. 91%-ზე მეტი პროცენტი მთლიანი მოსწავლეების და მათ შორის სტუდენტებზეც არის საუბარი, სახლში ზის და განათლებას იღებს ონლაინ. ანუ ის სფერო და 198 ქვეყანაზეა საუბარი, ის სფერო, რომელიც აქამდე იყო ძალიან ვიწრო სპეციალობაში ჩაკეტილი და ხდებოდა რაღაც პატარ-პატარა ინიციატივები და ძირითადად უნივერსიტეტებში განსაკუთრებით ან იყო სიტყვაზე მასიური ონლაინ კურსების გარეთ გატანის გზით, ან იყო რაღაც შერეული სწავლების მოდელებით, უცბად გადაიქცა დისტანციურ სწავლებად. და ეს დისტანციური სწავლება, რა თქმა უნდა, დიდი ხანია არსებობს და განსხვავდება იმ ტექნოლოგიებით გამდიდრებული სწავლებისგან, რომლის მთავარი მიზანი არის მეთოდების, მოდელებისა და საგანმანათლებლო ინოვაციის შემოტანა სასწავლო პროცესში. ეხლა ჩვენ საუბრობთ ცოტა სხვა რეალობაზე და ამ კონტექსტში მინდა ვისაუბრო დღევანდელ კრიზისზე. იტალიური სცენარი ალბათ საინტერესო იქნება ყველასთვის, რადგან იტალიიდან ვერთვები. ნამდვილად არა გვაქვს ბოლომდე ინფორმაცია, რას აკეთებენ უნივერსიტეტები და თითოეული უნივერსიტეტები თითოეულად რა მოდელს მიყვება. დაახლოებითი ვარაუდი არის 90% ეს არის დამყარებული უნივერსიტეტების მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე, არაობიექტურ თვითონ აწვდიან ინფორმაციას კანცლების სამინისტროს, გადავიდა ონლაინ სწავლებაზე. ხშირად არის ad hoc ინიციატივები, ანუ არა ესეთი სპონტანური, როგორც ყველგან მოხდა. ერთი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ როგორც კი დაიხურა უნივერსიტეტები, მე ვუყურებდი მონაცემებს, ძირითადად ამერიკული უნივერსიტეტების მონაცემები იყო, მაგრამ ასევე სხვადასხვა მონაცემის მოგროვება ხდება, მსოფლიოში თუ რა ხდება, რომ სიტუაცია განაზროს, ძალიან ის ინიციატივების საფუძველზე ვიღაცეები მიდიან და ამბობენ, აი ჩემი უნივერსიტეტი ესე. რომ დავაკვირდი, უმეტესი უნივერსიტეტები გადადიოდნენ ამ სისტემაზე რაღაცა პაუზებით. ანუ აიღეს, უფრო გააგრძელეს დაუშვათ ეს საგაზაფხულო სესიების დაწყება, რაღაცა აიღეს პატარა დრო იმისთვის, რომ გადასულიყვნენ. იტალიაში ეს უცბად მოხდა, ანუ განათლების სამინისტრომ გამოაცხადა, რომ ყველანი გადავდივართ დისტანციურ სწავლებაზე და ეს დაიწყო ძალიან საინტერესო პერიოდია. მე მუშაობდი ერთ უნივერსიტეტში და გადავედი მეორეში ამ პანდემიის დროს. ნეაპოლის ფედერიკოს სახელობის უნივერსიტეტში კონკრეტული ცენტრი არსებობს და დაიწყო უცბად საგიჟეთი. ღამის აქ არავინ არ მუშაობს. მე საქართველოში რომ მუშაობდი, რა თქმა უნდა, დღე და ღამე 7 დღე ხანდახან კვირაში და აქ ახლა საკმაოდ ისეთი პატივისცემით არიან განწყობილები საკუთარ დასვენებაზე და ცხოვრებისა და ამის ბალანსზე. უცბად 10 საათამდე მუშაობდა ყველა შაბათ-კვირასაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო მოთხოვნა, დაიწყო ვიდეოების ჩაწერა.
ერთი შეხედვით და რა თქმა უნდა ეს ჩემი მონაცემები არ არის ასე ვთქვათ კიცებულებებზე დაყრდნობით კონკრეტულად არის უფრო ასინქრონულ სწავლებაზე, მაგრამ სინქრონულიც მიდის. არის კოლაბორაცია უნივერსიტეტებს შორის, რომელიც უკვე არსებობდა. და ეხლა აქ მინდა განსაკუთრებულად ყურადღება მივაქციო მასიური ონლაინ კურსების როლსაც. ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ ყველა უნივერსიტეტს აქვს, მაგრამ ძალიან ბევრი უნივერსიტეტია ჩართული ამ მასიური ონლაინ კურსების წარმოებაში და მათ გამოყენებაში. ზოგადად არსებობს ევროპაში და ამერიკაშიც ტენდენცია, რომ მასიური ონლაინ კურსები თავიდან დაიწყო, გარეთ გაიტანეს თავისი, ხომ, გახადეს ღია, მერე ბიზნეს მოდელებზე დაიწყო ლაპარაკი, მაგრამ მერე კამპუსში უკან დააბრუნეს ეს ონლაინ კურსები და იყენებენ უკვე თვითონვე. არის ორი ინიციატივა, ორი პლატფორმა, Edu Open იქვია, რომელიც არის უნივერსიტეტთა შორის და თავდაპირველად იყო საკმაოდ მცირე და ფინანსებით, მაგრამ მაინც სამინისტროს მიერ. სადაც აქ რიცხვები წარი აღარ გავიმეორებ, ძირითადად უნივერსიტეტები არიან გაერთიანებული. მეორე არის Federica EU, რომელიც აი ამ უნივერსიტეტიდან არის, სადაც მუშაობდი აქამდე, აერთიანებს როგორც უნივერსიტეტებს, ისე ბიზნეს სექტორს და აქვს რამოდენიმე მიმართულება. ერთი არის საუნივერსიტეტო სრულიად ძალიან ბევრი კურსი აქვს სრულიად ონლაინ. ოღონდ ძირითადად ვიდეოები და პატარა ტესტები და რაღაც ესეთი. გამოიყენება უფრო შერეული სწავლებისთვის და დამხმარე მასალად, ოღონდ სრულიად კურიკულუმთან გასწორებული ყველაფერი ისე მიდის, როგორც არის რეალურად, ანუ პირდაპირ გადმოტანილია. უცბად გაიზარდა 200 მასიური კურსიდან 3500 კურსამდე. რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთი ხარისხის და ისეთი სრულყოფილი, ცოტა სტანდარტს დაუწიეს მოთხოვნებიდან გამომდინარე. ჩემი დაკვირვება და რა თქმა უნდა, ქართულ სცენარზე მე არა მაქვს პრეტენზია, რომ ვიცი რაიმე, ჩემი კოლეგები აქ ისაუბრებენ უკეთესად. ჩემი დაკვირვება არის, რომ უეცრად მოხდა დისტანციური სწავლების სინქრონულ სწავლებად ინტერპრეტაცია. ისე როგორც სკოლებში და სხვათა შორის სკოლებში ეს ხდება აქ ჩვენთან იტალიაში სკოლებში მართლა სინქრონულ სწავლებად იქცა. იმიტომ რომ არის სხვა იმის გამო რომ მასწავლებლებს სინქრონული საათები ეთულებათ მუშაობად, ანუ რეგულაციებში ვართ ცოტათი გაჭედილები. მაშინ როცა უნივერსიტეტები შედარებით უფრო დამოუკიდებლები არიან გადაწყვეტილებებში. ჩემი შეხედულებით უფრო ინსტრუმენტებზე ორიენტირებული დამოკიდებულება, ანუ ვეძებთ რა ინსტრუმენტი მჭირდება და არა ის დაუშვათ რისთვის მჭირდება. ეს არის ჩემი ზოგადი ასე აღვიქვამ მე. რეალისტური სიტუაცია, რომ შევადაროთ ახლა უკვე ვისაუბრე ონლაინ და დისტანციურ და ტექნოლოგიებით განვითარებული განათლების ფაქტორებზე. ეს არის სფერო, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი ტრადიცია, განსაკუთრებით დისტანციურ სწავლებას, რომელიც წინ უძღოდა ონლაინ და ტექნოლოგიებით განვითარებულ სწავლებას, თუმცა იყო ტექნოლოგიების რაღაცა მცდელობებიც ადრევე სკინერი და ასე შემდეგ. არსებობს როგორც კვლევები, ისე მტკიცებულებები, მეტნაკლებად ვერ ვიტყვი, რომ ეს სფერო რაღაცა საოცარი მყარი მტკიცებულებებით გამოირჩევა და ერთ კონკრეტულ განათლების სფეროს ახასიათებს ესეც ხომ, რომ ერთ კონკრეტულ რაღაცა კონტექსტში ნაწარმოები კვლევა შეიძლება ვერ განზოდოთ გადდეს და იყოს სადაოც, ანუ ბევრი დავა არსებობს, თუმცა მეტნაკლებად ვიცით. მაგალითად ვიცით, რამხელა ვიდეო უნდა იყოს რო აწარმოებ, ხო? რეკომენდებული როგორ უნდა იყოს ფონი, როგორი უნდა იყოს საუბრის მანერა და ეს ძალიან ტექნიკური დეტალები, რომელსაც აქვს პედაგოგიური წონა მაინც. არსებობს მოდელები, ფორმატები, მეტნაკლებად ვიცით რა არის, რაც მუშაობს და რა თქმა უნდა დიზაინი. დიზაინი არის ამ ყველაფრის ძალიან დიდი მხარე. არაფერი სპონტანურად არ ხდება. კურსების წარმოება და კურსების დაგეგმვა და მერე პროდუქცია და მერე ტესტირება და მერე ანუ ეს ძალიან გრძელი პროცესია. თითოეული კურსი იქმნება ძალიან დიდი ხნის მანძილზე და უცბად ჩვენ გვაქვს ფორსირებული როგორც ციფრული ტრანსფორმაცია, ისევე პედაგოგიური ტრანსფორმაციის რეალობა, ხო? ძალიან ბევრს აქვს პრობლემა ელემენტარული კომპეტენციების დონეზე, თუ სკოლის დონეზე ჩავალთ, აქ არის საუბარი, რამოდენიმე შრე არის, პედაგოგები, ასევე შეიძლება ადმინისტრაციას ვერ ერკვეოდეს კარგად რა ჭირდებათ, ხო? ბევრია მაკრო, მეზო და მიკრო დონეზე. მერე უშუალოდ რგოლი არის ჩართულები, არ ვიცი, ახლა უნივერსიტეტში შეიძლება ჩვენთან იყოს ეგ სიტუაცია, სადაც მშობლების ჩართულები არიან, არ გამოვრიცხავ ამ ყველაფერში, მაგრამ სკოლებში ნამდვილად ესეა, ხო? საგანგებო სიტუაციაში ყველაფერი მუშაობს. იმიტომ რომ ჩვენ აქ ცოტა სხვა რეალობაზე გვაქვს საქმე, სარეალობასთან გვაქვს საქმე. და რთული არის ზოგადად ესე ჩატენო რაღაც ფორმატი მისცე, რომ აი ეს იმუშავებს შენთან და ეს არა, იმიტომ რომ გამომდინარეობს საგნის სპეციფიკიდან, კონტექსტიდან, ტექნოლოგიური რაღაც მოსაზრებებიდან. აი აქ მაქვს ერთი ტვიტი მოტანილი, ეს ადამიანი ერთ-ერთი ყველაზე
მნიშვნელოვანი ფიგურა დღეს ევროპის დონეზე ვამბობ უფრო, ევროპული ტექნოლოგიებით გამტარებული სწავლების ასოციაციის ხელმძღვანელია, რომელსაც აქვს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კონფერენცია European Conference in Technology Enhanced Learning. და მისი მოსაზრება არის დაახლოებით იგივე, მინდოდა უბრალოდ მომეტანა, რას ფიქრობენ სპეციალისტები ევროპაში ამ თემაზე, რომ ეს არის ძალიან ისეთი ფაქიზი პროცესი და ხშირად არის ხოლმე, რომ აი რა შეიძლება გავაკეთო, როგორ უნდა მე ძალიან ხშირად თავს ვიკავებ, რომ გამოვთქვა ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან დიზაინზე დაფუძნებულია ჩემი პერსპექტივიდან და ძალიან რთულია რჩევა მისცე ადამიანს ზუსტად რა უნდა გააკეთოს თავის კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ პედაგოგების მიერ, ასე ვთქვათ, გათავისება სხვადასხვა ტექნოლოგიების და სხვადასხვა მოდელების და თვითონ რა ჭირდება დაფიქრდნენ, ასე ვთქვათ, appropriation ამ საგანგებო სიტუაციაში. იმიტომ რომ დრო არ არის სპეციალისტები ჩაერიონ უცბად და რაღაცა კონკრეტული რჩევა მისცენ, ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ერთმანეთისთვის რაღაცა გამოცდილების გაზიარება და რაღაცა ისეთი ერთი ყურადღება მინდა მივაქციო, ერთ-ერთი პირველი მცდელობა, რომელიც მთელი ეს პროცესი თეორიული ჩარჩო მოეძებნა ამ პროცესისთვის იყო ერთ-ერთი ავტორი, რომელიც დაწერა EDCOS-ზე და ძალიან აიტიტაცა ყველამ ეს ტერმინი და მიიღო ძალიან დიდმა ავტორიტეტებმაც მიიღეს, არ არის საუბარი მხოლოდ ჩემზე, ვიღაცაზე სერიოზულ ხალხზე, რომელიც ყოველთვის ყველაფერს აკრიტიკებს, განსაკუთრებით აიტაცეს ეს ტერმინი არის საგანგებო დაშორებული სწავლება. მე ესე ვთარგმნე, შეიძლება ვცდები. Emergency remote teaching. და ონლაინ სწავლასა და განათლებას შორის, რომელიც მე უკვე ვახსენე. ერთ შემთხვევაში ძალიან ბევრი რომ მოვითხოვო ჩვენ ამ სიტუაციაში იქნება უკვე ცოტათი სიტუაციის ზედმეტად დრამატიზება ვიდრე უფრო არის, საუბარი გვაქვს ჩვენ აქ წვდომაზე, სასწავლო პროცესის უზრუნველყოფაზე, ხოლო მეორე ეს უკვე ონლაინ განათლება გულისხმობს დაგეგმვას დიზაინს და სწავლების გამოცდილების სრულად გარდაქმნას, რისთვისაც ტექნოლოგიები არის დიახ, ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ხო. ანუ აქ სიტუაცია არის, როგორ შეგვიძლია ამ ფორსირებული სიტუაციის გარდაქმნა ჩვენივე სასარგებლოდ, როგორ უნდა დავგეგმოთ ეს სიტუაცია ისე, რომ ცოტათი შევაზავოთ რაღაც დიზაინის პრინციპები და ასევე უშუალო დაინტერესებული მხარეებმა შეძლონ მონაწილეობა მიიღონ ამ პროცესებში, რომ ცოტათი უფრო სარგებლობა მოხდეს აი ამ ფორსირებული სიტუაციის და რაღაცა პროცესები დაიგეგმოს, თუნდაც რეგულაციები და ასე შემდეგ, რომელზეც ლიკა უკეთესად ისაუბრებს. და რამოდენიმე დონეს გამოვარჩევდი აქედან გამომდინარე. მაინც საჭირო არის დიზაინზე ფიქრი, სხვადასხვა დაბალ ტექნოლოგიურ დივერსიფიკაცია, გადაწყვეტების მოფიქრება და მეტი ავტონომიის მიცემა სტუდენტებისთვის, კოლაბორაციისა და ინტერაქციის კომპონენტის გაძლიერება და რაღაც დონეზე გადაყვანა სტუდენტების თვითრეგულირებულ სწავლებაზე რაღაცა მომენტში, ცოტა scaffolding-ით. შუალედურ დონეზე მე ძალიან ვთვლი, რომ ის მოდელები, სადაც უნივერსიტეტები ერთიანდებიან, რაღაცა საერთო რესურსებს ქმნიან ან საერთო ინფრასტრუქტურას, ძალიან მისაღები იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად არ ვიცით, იტალიაში საუბრობენ, რომ შეიძლება წლის ბოლომდე გადაიდოს სწავლა. ანუ ჩვენ უნდა მოვემზადოთ ამისთვის. დავამთავრე, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა მაკას, ასეთ საინტერესო მიმოხილვისთვის. ჩვენ ახლა მიმოფანტულები ვართ სხვა კონტინენტებზე და ეს რაღაცა დასავლეთ ევროპიდან ახლა გადავინაცვლებთ აღმოსავლეთ აზიაში და ნუცას ვკითხავთ იქ რა ხდება და რას ფიქრობს ამ ვითარებაზე. მადლობა სიკო, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა პირველ რიგში შენ მოდერაციისთვის, პანელისტებს მონაწილეობის მიღებისთვის და ყველას ვინც გვიყურებს, დიდი მადლობა ინტერესისთვის. ახლა მე შევეცდები აი მაკამ კარგად ისაუბრა იტალიის მაგალითზე, ზოგადად მსოფლიოში რა ტენდენციებია და მე შევეცდები რომ ერთი კონკრეტული უნივერსიტეტის, რომელსაც მე წარმოვადგენ ახლა ამჟამად, ჰონკონგის უნივერსიტეტის მაგალითზე, გითხრათ რა გაკეთდა აქ და როგორ უპასუხა უნივერსიტეტმა ამ დიდ გამოწვევას. ახლა გავაშიარებ მე ეკრანს, რომ უკეთესად
ხო, მოკლედ ჩვენთან ახალი სემესტრი იწყებოდა, საერთოდ იწყება 20 იანვარს. 20 იანვარს დაიწყო სწავლა უნივერსიტეტში, ზუსტად 1 კვირა გაგრძელდა სწავლა და 25 იანვარს უნივერსიტეტის პრეზიდენტის წერილი მივიღეთ, სადაც ის გვეუბნებოდა, რომ 17 თებერვლამდე ესე იგი უქმდებოდა ფიზიკურად უნივერსიტეტში სწავლა, მაგრამ გადავდიოდით ონლაინ რეჟიმზე. და შემდეგ როგორც უყურებთ თქვენ სლაიდებზე, ხედავთ, რომ რამდენჯერმე გადაიწია უნივერსიტეტში სწავლა, მაგრამ ბოლოს გითხრეს, რომ მთლიანად გადავდივართ ამ სემესტრში ონლაინ სწავლებაზე. ანუ როგორ იყო რეაქცია? თავიდან იყო ესეთი სიტუაცია, რომ აი როგორც ხედავთ, რამდენჯერმე გადაიდო, იყო ძალიან ისეთი ოპტიმისტური განწყობა, რომ იქნებოდა ყველაფერი კარგად იყოს და მალე დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ სწავლას. მაგრამ გაცვლა თვითონ სტრატეგიულად მოხდა უარეს სცენარზე, ანუ ქონდეს კარგი იმედი, მაგრამ გავცვალოთ უარეს სცენარზე. ამიტომ უნივერსიტეტს არც ერთი წუთი არ დაუკარგავს, არც ერთი დღე არ ყოფილა შეფერხება, აი მაკა მახსენა, რომ ზოგიერთმა უნივერსიტეტმა აიღო პაუზა, ხო? ჩვენ არ აგვიღია პაუზა და მაშინ მოხდა ესე იგი უზრუნველყოფა ამ სწავლისა და სწავლების. ახლა რანაირად მოხდა ეს? ამისთვის საჭიროა რომ გითხრათ უკვე რას ვაკეთებდით ჩვენ, რამდენად მზად იყო უნივერსიტეტი ამისთვის, მანამდე რა იყო გაკეთებული, ამიტომ რამდენიმე სლაიდზე გეტყვით, რა ცენტრები არსებობდა მანამდე უნივერსიტეტში და შემდეგ ბოლოს ვიტყვი უკვე აი ამ ყველაფრის შემდეგ როგორ მოხდა გადაწყობა ახალ რეჟიმზე. მოკლედ მე წარმოვადგენ განათლების ფაკულტეტს, ჩემს ფაკულტეტზე არის ასეთი ცენტრი ინფორმაციული ტექნოლოგიები განათლებაში, აი მაკას კოლეგები მუშაობენ ამ ცენტრში. ცენტრი დაარსდა 1998 წელს, ძალიან დიდი ხანია არსებობს ეს ცენტრი და მას ხელმძღვანელობს პროფესორი ნენსი ლო, რომელიც საერთაშორისო ავტორიტეტია ამ თვალსაზრისით. ამჟამად მოქმედი დირექტორი არის პროფესორი ტიმოთი ჰიუ, რომელიც ასევე ცნობილი ექსპერტია განათლებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით. ამ ცენტრს აქვს ძალიან ბევრი ადგილობრივი და საერთაშორისო შეკვეთა, საერთაშორისო პროექტი, მათ შორის ისინი თანამშრომლობენ Silicon Valley-სთან, ახლა Microsoft-ის პროექტი ჰქონდათ, ასევე UNESCO-სთან, UNESCO-ს 2018 წლის დიგიტალ ციფრული კომპეტენციების ჩარჩო, აი ამ ცენტრმა გააკეთა. აი როგორც ხედავთ ეკრანზე, კვლევის არეალი ფაქტობრივად მოიცავს ყველა მეტნაკლებად წამყვან აი კვლევის მიმართულებას, რომელიც ტექნოლოგიებისა და განათლების მიმართულებით დღეს არსებობს, მაგალითად ონლაინ პედაგოგიკა, რასაც მაკა ლაპარაკობდა, ინსტრუქციული დიზაინი, ასევე არის ძალიან საინტერესო ციფრული მოქალაქეობის პროექტი, მუკები და ასე შემდეგ. ანუ ეს ცენტრი ცხადია, რომ ეხლა გახდა ერთ-ერთი მთავარი ცენტრი და აი ეს პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც აქ მუშაობენ, ხელმძღვანელობენ მთლიანად ამ პროცესს. თვითონ ცენტრს აქვს სამაგისტრო პროგრამები, სადოქტორო პროგრამები და ასე რომ ძალიან კარგად იყვნენ მომზადებულები. გარდა ამ ცენტრისა ფაკულტეტზე, ჩვენს ფაკულტეტზე არსებობს ელექტრონული სწავლების თიმი, ესეთი გუნდია, რომლის მთავარი მიზანი არის ინოვაციური პედაგოგიკის ხელშეწყობა. და ფაქტობრივად ესენი აკეთებენ სერვისებს ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, თავაზობენ ასევე მასწავლებლებისთვის, რომ მოხდეს ინოვაციური პედაგოგიური მოდელების დანერგვა ელექტრონულ სწავლებაში. კონკრეტულად რას აკეთებს ეს თიმი? აი გეტყვით, მაგალითად ინფოგრაფიკა თუ დაგჭირდა, მაგალითად კურსზე ისინი ინფოგრაფიკას გაგიკეთებენ, ეს მთლიანად ეს გუნდი, კურიკულუმი გააკეთეს, სადაც არის ასახული საერთოდ ელექტრონული სწავლება უნივერსიტეტის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული მიმართულებაა და როგორ ხდება უნივერსიტეტის მისაღწევ მიზნებსა და ცალკეულ ფაკულტეტებს შორის კოორდინაცია და ამისთვის გააკეთეს უნივერსიტეტის მასშტაბით ელექტრონული კურიკულუმის რუგა. ეს flipped classroom-ი, რომელიც ბევრმა თქვენგანმა კარგად იცით, ეს შებრუნებული, ხო, ესე ამბობენ ქართულად. შებრუნებული საკლასო ოთახი, მათ შეუძლიათ დახმარება გაგიწიონ, როგორ გააკეთო შებრუნებული საკლასო ოთახი, სტუდენტების learning, ესე იგი, სწავლების ანალიტიკა როგორ გააკეთო, ეს მთლიანად Moodle-ში არის
ინტეგრირებული აი ეს BSTL ესე იგი შერეული სინქრონული სწავლება და სწავლა ამაში შეუძლიათ მიიღო ან დაგეხმარონ ესენი უკვე არსებობდა არსებობს კიდე სხვადასხვა პლატფორმები რომელიც ევროპის და ამერიკის აი კანადის ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებთან თანამშრომლობით ხორციელდება ეს არის დამოუკიდებელი იმ ცენტრისაგან რომელიც გითხარით გარდა ამისა ჩვენს უნივერსიტეტში უკვე საუნივერსიტეტო დონეზე არსებობს სწავლისა და სწავლების განვითარების ცენტრი, აი ზევით ლოგოზე ხედავთ და აი ამ ცენტრში, რომლის ძირითადი მიზანია ხარისხის განვითარება, ხალხის ხარისხის ამაღლება უნივერსიტეტში, იქაც არის ესეთი ინიციატივა ტექნოლოგიებით გამდიდრებული სწავლების ინიციატივა და არსებობს რამდენიმე თანამშრომელი ყავთ იქ და ისინი გაიდებს უშვებენ ვიდეო tutorial-ებს წერენ, აქვს ტრენინგები. აი მაგალითად მათ შეუძლიათ დაგეხმარონ, ჩაწერონ პოდკასტი, მაგალითად, პანოპტოში თუ გინდა ვიდეოს ჩაწერა, დაგეხმარებიან. როგორ მისცე აუდიო ფიდბექი სტუდენტებს, live streaming-ი როგორ გააკეთო პროფესიონალურ დონეზე. ხო, აი ონლაინ დისკუსია როგორ გამართო, რომ ძალიან ეფექტური იყოს, შეტრუმი როგორ გამოიყენო და ასე შემდეგ. ეს სერვისები მანამდეც არსებობდა და რაც თავია ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა, მათ აქვთ ესე იგი პროდუქციის სტუდია. ეს არის ჩვეულებრივი სტუდია, ოთახი, მწვანე ოთახს ვეძახით ჩვენ, სადაც შეგიძლია რომ ვიდეო პროფესიონალურ დონეზე ჩაწერო. აი როგორც მაგალითად ტელევიზიაში სტუდიაა და შენთვის მუშაობენ პროფესიონალები, editing-ს აკეთებენ ვიდეოების და ასე შემდეგ. და კიდე უნივერსიტეტის დონეზე მაგის გარდა არსებობს მუკები, ეხლა მაკა ლაპარაკობდა ესე იგი მასიური ონლაინ ღია კურსები, ჩვენ გვაქვს რამდენიმე მუკი, გვაქვს თვითონ HKU-6-ი. ეხლა დღეს მაგალითად დაიწყო 10 აპრილია დაიწყო ძალიან საინტერესო მუკი, რომელიც ეპიდემიოლოგიაში არის, აი ეს ხედავთ ეკრანზე epidemics დღეს დაიწყო 5-კვირიანი კურსია და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია 1000-ობით ადამიანი დარეგისტრირდა და უფასოა ეს როგორც ყველა დანარჩენი მუკი და ასევე ცენტრალურ დონეზე მოხდა არაერთი ვორქშოპის და სემინარის დაორგანიზება ეკრანზე ხედავთ მაგალითად ერთ-ერთ ვორქშოპს წინა კვირას დავესწარი რომელიც იყო ონლაინ შეფასება როგორ მოხდეს ონლაინ შეფასება რა ვისწავლეთ აქამდე და როგორ უნდა განვავითაროთ და ამ ყველაფერთან ერთად კიდევ არსებობს დამატებით IT დეპარტამენტი და IT დეპარტამენტი უკვე ცალკე მობილიზებულია 24 საათის განმავლობაში, ესე იგი WhatsApp-ით, Viber-ით, Facebook-ით, ყველა საშუალებით ჩვენ შეგვიძლია დაუკავშირდეთ IT დეპარტამენტს და ნებისმიერ ტექნოლოგიურ პრობლემას გადაგვიჭრიან. 24 საათის იმიტომ რომ ჩემი ბევრი თანამშრომელი კანადელი ამერიკელია და დღეს იქ იმყოფება და ვერ ჩამოვიდა. ნუ სტუდენტებიც ყავს ბევრი უცხოელი და შესაბამისად ეს ცვლაში მუშაობს ეს IT დეპარტამენტი. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ რამხელა მხარდაჭერა არის და უკვე არსებული ეს ცენტრები და ეს ინიციატივები ტექნოლოგიებსა და განათლებაში. აი მიუხედავად ამ ყველაფრის, ხო? როდესაც დადგა იმის საჭიროება რომ კლიენტად გადავდიოდით ონლაინ სწავლებაზე, მაინც ეს იყო დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ გამოცდილება არსებობდა, მაგრამ ყველა უნივერსიტეტისთვის, როგორც მაკამ თქვა და ვეთანხმები, ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა, მათ შორის ჩვენთვისაც. ეხლა როგორ მოხდა ამაზე? ესე პირველივე კვირაში შეიქმნა უნივერსიტეტის ცენტრალურ დონეზე შტაბი, ასევე უნივერსიტეტის ყველა ფაკულტეტმა თვითონ გააკეთა ცენტრები, სადაც ფაკულტეტის მიზნებიდან გამომდინარე, შესაძლებლობებიდან გამომდინარე დაგეგმეს ეს პროცესი, რომელიც შემდგომ უკვე უნივერსიტეტის ცენტრალურ აი შტაბთან იყო დაკავშირებული და მუდმივად გვიგზავნიდნენ საინფორმაციო იმეილებს, წერილებს, როგორ გაგვეკეთებინა მითითებებს დღემდე ასე არის. გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი პროფესიული განვითარების ტრენინგი და ვებინარი ტარდება. ხო, ეხლა მინდა ვილაპარაკო ბოლო სლაიდია ცვლილებებზე და შეღავათებზე, რომელიც გაკეთდა, რომელიც უნივერსიტეტმა შესთავაზა სტუდენტებსაც და პროფესორ მასწავლებლებსაც. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ ყველას მოგვიწია ჩვენი სილაბუსის სტრუქტურის ცვლილება. ეხლა მაკა ლაპარაკობდა დიზაინზე და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ტექნოლოგიის გამოყენება, რომ Zoom-ში ლექცია პირდაპირ ეთერში ჩაატარო, ცხადია არ არის და ამის უკან დგას პედაგოგიკა, ძალიან სერიოზული პროცესი და ჩვენ მაგალითად ყავდნენ კონსულტანტები, რომლებიც დაგვეხმარენ იმაში, რომ
სილაბუსისთვის გადაიხედათ და ეთქვათ, რა ამ სილაბუსიდან იმუშავებდა ონლაინ რეჟიმში და რა ვერ იმუშავებდა. ან მოხდა სილაბუსის სტრუქტურის ცვლილება დასაწყისშივე პირველ კვირაში, შეფასების კატეგორიების ცვლილება მოგვიწია, მაგალითად გვითხრეს, რომ იმიტომ რომ ჯგუფური მუშაობა ახლა იქნება რთული, ირჩევთ რომ გადახვიდეთ ინდივიდუალურ შეფასებაზე, ანუ სტუდენტების შეფასების კატეგორიების შეცვალით. ასევე უნივერსიტეტმა პროფესორ მასწავლებლებს მისცა არჩევანი, ან თავისი კურსისთვის აერჩია რომ დაწერდა ნიშნებს, ან ეს ჩაითვალა არ ჩაითვალეს პრინციპის, ან pass and fail-ის პრინციპს, ან ყველას ჰქონდა არჩევანი. და ოღონდ თქვეს რომ ვისაც ჩაითვალა არ ჩაითვალა ეკნებოდა სტუდენტები გააფრთხილეს მათ GPA-ში არ ეკნებოდათ ეს ქულა, ხო? ანუ ესეთი შეზღუდვა გააკეთეს და რა თქმა უნდა ბევრ სტუდენტს მისცეს საშუალება რომ თუ საერთოდ არ უნდა ამ სემესტრში სწავლა მთლიანად გამოთიშულიყო და დაუბრუნებდნენ კიდეც გადასახადს. ყველა დედლაინი გაგრძელდა აბსოლუტურად, მათ შორის ეს კურსის დამატება, გამოკლება, ხო, დარეგისტრირება, ჩვენი ეს დედლაინები, რასაც ვთხოვდით სტუდენტებს, ესეების აბსოლუტურად გამოცდების ყველა გადაიწია. და რაც შეეხება თვითონ უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებს, ჩვენ გვითხრეს, რომ აი ყოველი წლის ბოლოს არის ესეთი სტუდენტების მიერ პროფესორ მასწავლებლების და კურსის შეფასება. და გვითხრეს, რომ და ამით ხდება ზოგადად სწავლის ხარისხზე მსჯელობა, პროფესორის დაწინაურებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ამ კომპონენტსაც ეყრდნობა და გვითხრეს, რომ რადგან აი ესეთი სიტუაცია, ჩვენ უფრო რბილად მიუდგებით აი ამ ფულებს, რომელსაც დაგიწერენ სტუდენტები. ტენუარი საათი გადაიწია, ტენუარი აქ პირველი 6 წლის განმავლობაში პროფესორმა უნდა აჩვენოს, რომ ის არის ღირსი იმისი, რომ ფაქტობრივად მიიღოს ტენუარი და უვადოდ გადაუგრძელდეს კონტრაქტი, ან კონტრაქტი გაუქმდეს უვადოდ იყოს თანამშრომელი, რომელსაც ყველა რა თქმა უნდა იბრძვის და თქვეს, რომ აი ამ მდგომარეობის გამო ტენუარის საათიც გაგრძელდება, ან დედლაინი გადაიწია. და ბოლოს ეხა რა ეტაპზეც ვართ, ეხა წინა კვირას მოხდა მაგალითად მთლიანი პროცესის შეფასება შერეული კვლევის მეთოდებით, შეფასდა ის რაც გაკეთდა აქამდე, ჩვენ შევაფასეთ ეს პროცესი, როგორც პროფესორ მასწავლებლებმა, ასევე სტუდენტებმა შეაფასეს მთლიანად ეს პროცესი. და ეხლა არის შუა სემესტრი, ეს შეფასება მოხდა იმისთვის, რომ თუ არის რაიმე გამოსასწორებელი, ეხლავე გამოვასწოროთ და გვითხრეს, რომ როდესაც სწავლა მორჩება 16 მაისს, იქნება უკვე შემაჯამებელი შეფასება. აი ამ პროცესში ვართ ახლა ჩვენ. დიდი მადლობა ნუცა, საინტერესო მიმოხილვისთვის. ხო, დედლაინების გადაცემა მგონია რომ არ არის ცუდი რამ ზოგადად ცხოვრებაში. აკადემიურ ცხოვრებაში ჩემი ოცნება არის ხშირი და ეს კარგია. ეხლა მინდა რომ საქართველოში გადმოვინაცვლოთ, ამიტომ კარგი იქნება ეხლა თუ გადავალთ თორნიკესთან, თორნიკე ეს თქვა ისაუბრებს საკუთარი გამოცდილების შესახებ, უნივერსიტეტის შესახებ და მის დაკვირვებების შესახებ თუ როგორ ხვდებით ჩვენ საქართველოში ყველაფერს. კი ბატონო, მივესალმები ყველას, ახლა ჩვენ გვიყურებს. ჩემი ინსტიტუტი ჯიპა მოიხსენებათ არის კერძო და აქედან გამომდინარე კერძო ინსტიტუტია და ალბათ წარმოდგენა შეიქმნება არ სიტუაცია ამ მხრივ. 2 მარტს უნდა განახლებულიყო ჩვენთან სწავლა, ანუ იქამდე არ დაეგები იყო და ჩვენ განვახლებთ სწავლა 16 მარტს, ანუ 2 კვირა დაგჭირდა რომ გავაწყობილი იყავით. არ იყო ეს მანდა მაინც მარტივი, თავიდან ჩვენ საკმაოდ სერიოზული შოკი ჰქონდა. ეს პრინციპი ჩვენ გავაჩერეთ სწავლება, ჯერ კი გავაწყვეტეთ მაშინ დავეხურა ჯიპა, მანამდე სანამ გამოვიდოდა ამაზე ოფიციალური სამთავრობო დადგენილება, უკვე მაშინ ჩვენ გამივიჩნიეთ რომ ჯობდა რომ მოვიხდინა რისკების მინიმიზაცია, მიუხედავად იმისა რომ ბევრი ჩვენი ესე ვთქვათ თანამშრომელი მიიჩნევდა რომ ცოტა არ იყოს ეს პანიკა რომელიც ჩვენთან ატყდა მთელ სოფლიოში გააჭარბებული იყო, მაგრამ გავაწყვეტეთ რომ მაინც ჯობდა რომ ყოფილიყო რისკების მინიმიზაცია და გავასულიყავით ონლაინ სწავლებაზე. და ჩვენ გქონდა გარკვეული გამოცდილება, ესე ვთქვათ, ონლაინ სწავლების, პრაქტიკული მანდამაინც იმდენი არ მაქვს, შესაძლებელი გქონდა სხვა ქვეყნების და სხვა უნივერსიტეტების პრაქტიკა. კონკრეტულად ამერიკაში რამდენიმე ჩვენი პარტნიორი უნივერსიტეტი ძალიან ინტენსიურად იყენებდა სწორედ აი
ონლაინ სწავლების მეთოდებს და ჩვენ შესწავლილი ქონდა მათი გამოცდილება, ესე ვთქვათ და აი ესეც შეიძლება დაგვეხმარა იმაში, რომ საკმაოდ მალე ხერხეთ გადაწყობა. ავირჩიეთ Zoom-ი, სანამ მოხდებოდა Zoom-ის არჩევა, მანამდე ჩვენს კოორდინატორებს ჰქონდათ ინტენსიური კომუნიკაცია ჰქონდათ სტუდენტებთან, რათა გაგვიგროვა თქმა უნდა მათი აზრი, რამდენად შეძლებდნენ ისინი ჩართვას ამ ახალ პროცესში, ონლაინ სწავლის პროცესში და გაგვიხარდა ყოველს დავაფიქსირეთ, რომ სტუდენტებმა თქვეს, რომ მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი აპლიკაცია, რაც გინდა დაირჩიეთ, რომელიც უკეთესია თქვენთვის, ან ჩვენ ახალი თაობა ვართ და ამას უფრო მარტივად მოვერგებით, ანუ გასვლით ფლექსიბლ აღმოჩნდნენ, ვიდრე ჩვენ კიდე იმედი გქონდა, უფრო ფლექსიბლ აღმოჩნდნენ. და შესაბამისად Zoom-ი იქნა არჩეული, რამდენიმე დღეში მოხდა შეძენა პაკეტების და სტაფის ისე თქვა ტრეინინგი, ძირითადად ამით დაკავებული იყვნენ ჩვენი IT სექტორი, ბუნებრივია და ძირითადად კოორდინატორები, რომლებიც ეხლა ძირითადად კოორდინატორები ახდენენ ამ ონლაინ ლექციების ორგანიზებას Zoom-ის მეშვეობით. და შემდეგ უკვე მოხდა ცოტა მოგვიანებით ჩაერთო ამაში აკადემიური პერსონალი, რომ ისინი დატრენებული იყვნენ, ტრენინგი ბუნებრივია მოხდა ასევე ონლაინ, იმეილების მეშვეობით ინსტრუქციების გაგზავნა, როგორ უნდა ემუშავოთ Zoom-ში. კიდევ ერთი ცოტა იყოს რაღაც შიში ქონდა აწუხილი, რომ შედარებით უფროსი თაობის ლექტორები ჩვენი აკადემიური პერსონალის ნაწილი ცოტა იყოს მათ გაუჭირდებოდათ ჩართვა ამ პროცესში, Zoom-ზე გადართვა და მაგრამ ისინიც მალე მოეყვნენ ძალიან, მინდა გითხრათ. და ამის შემდეგ უკვე დადგა შეკითხვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ჩვენთან წამოიჭრა, იყო ის, რომ უნდა ყოფილიყო მხოლოდ ონლაინ ლექცია თუ ასევე უნდა ყოფილიყო ჩაწერა ლექციის. გააწყვეტეთ, რომ საბოლოო ჯამში უკეთესი იქნებოდა ეს გადაეწყვეტა უშუალოდ ლექტორს, იმიტომ რომ აქ ბევრი საკითხი წამოიჭრა, საავტორო უფლებები და მთელი რიგი საკითხები წამოიჭრა. გარდა ამისა, არის ზოგიერთი საგანი, რომლის ჩაწერაც და მე გაგზავნაც პრაქტიკულად, არ არის ეფექტური, იმიტომ რომ ზოგიერთ საგანში აუცილებელია მაქსიმალური ინტერაქცია აუდიტორიასთან და შესაბამისად მხოლოდ ჩანაწერის გაგზავნა თითქმის არაფერს არ ეძლევა ხოლმე. ეს რამდენიმე თემა იყო, რომელიც გავიარეთ და ასევე რაც ნუცა მახსენდა, ჩვენთანაც დადგა საკმაოდ სერიოზულად ყველა საგანში არა, ბევრგან დადგა მაინც სილაბუსების მეტნაკლები გადახედვის საკითხი. მათ შორის განსაკუთრებით ისეთ საგნებში, რომლებშიც იყო გამოცდა კლასში, ისე თქვა, კლასში უნდა ეწერათ სტუდენტებს გამოცდა. ბუნებრივია ეს გამორიცხული იყო. ეხლა ჩემთან პირადად მაგალითად ეს პრობლემა არ ყოფილა არასოდეს, მე ყოველთვის სახლში ვაძლევ ესეს და სახლში შევიძლიათ ნებისმიერი და წიგნი გამოიყენო ნებისმიერი მასალა და ყოველთვის ესე დაწერო. ესე ანალიტიკურია და გადაწერას იქ არანაირი აზრი არ აქვს, ვერაფერს ვერ მოიტანს. და ბევრს დასჭირდა ბუნებრივია სილაბუსის გადაკეთება და აი ესე ორ კვირაში მოახერხეთ ჩვენ გადაწყობა. რა თქმა უნდა, რაღაც ამბავში ჩვენ ვიყავით, ქონდა ის პრივილეგია, რომ მაინც ჯიპა არის კერძო ინსტიტუტი მოეხსენებათ და პრინციპში ყველას ქონდა, რა თქმა უნდა, ინტერნეტზე წვდომა, ყველა ჩვენ სტუდენტს. ალბათ აბსოლუტურად ყველას შეიძლება ითქვას და ბევრი მათგანი ხანდახან გააჩნია სიტუაციაში არიან, ტელეფონითაც ერთობა ხოლმე Zoom ლექციაზე, ასე აკეთებს ამას. ჩემთვის როგორც ლექტორისთვის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა თუ გამოწვევა იყო ის, რომ ინტერაქტივის მომენტი მაინც აქ გართულებულია ბუნებრივია და სხვა შორის აი ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც თავის დროზე ჩვენ ჯიპაში ვსწავლობდით, ესე ვთქვათ, უფრო სწორედ განვიხილავდით რაღაცა კურსების, ონლაინ კურსების გაკეთებას და საბოლოო ჯამში ამაზე ვარითხვით, იყო ის, რომ ჩვენთან ჯიპაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და როლი ენიჭება ინტერაქტივს და პლუს ამას ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ ბევრი ჩვენი ლექტორი არის, ესე ვთქვათ, გამორჩეული თავის სფეროში, ვარსკვლავით უქნებავთ და შესაბამისად სტუდენტები მოდიოდნენ ძალიან ბევრთან ლექციაზე, იმიტომ რომ დასწრებული იყვნენ კონკრეტულად ამა თუ იმ ლექტორის ლექციას და ეხლა ჯობდა ბუნებრივია ინტერაქტივი მასთან, ვიდრე რაღაც ონლაინ ლექცია, მით უმეტეს ჩანაწერის სახით. შესაბამისად, რაღაცა ინტერაქტივს ყოველთვის ჰქონდა ჩვენთან გამორჩეული ადგილი და მნიშვნელობა ჯიპაში, ამიტომაც აი ინტერაქტივის ელემენტი რაღაც შესუსტებულია ონლაინ ლექციის დროს, ეს ცოტა რაღაც პრობლემას ქმნის, თუმცა მადლობა ღმერთს, იგივე Zoom-ი იძლევა ამის საშუალებას, რომ თუნდაც ჩატში მოიწეროს სტუდენტმა თავისი კომენტარი ან შეკითხვა, ან თუნდაც იქ ხელისაწევის ფუნქცია აქვს Zoom-ს მოიხსენებათ, ანუ აწიოს ხელი და მე ჩართოს მიკროფონი და შემოვიდეს და ილაპარაკოს. აი ეს მადლობა ღმერთს ძალიან გვეხმარება, რომ ეს ინტერაქტივის დეფიციტი მაქსიმალურად როგორმე აღმოფხვრათ. რა თქმა უნდა, ხანდახან არის აქ ელემენტარული ტექნიკური წუნი, როცა ხმაზე სიერად არ შემოდის, მაგრამ ეხლა რას ვიზამთ, მით უმეტეს ინტერნეტი გაატვირთულია საქართველოში მოიხსენებათ
არა მხოლოდ ლექციების გამო ვარავდი, იმიტომაც რომ каранტინის პირობებში ყველა ინტერნეტთანაა მიმჯდარი, თავისთავად ცხადია ხო. ესეც არის. მე სხვა შორის ერთი საინტერესო გამოცდილება მქონდა, ეხლა როგორც ლექტორს ამ каранტინის პირობებში და ონლაინ სწავლების პირობებში ლექციებს ვატარებდი ჯიპაში ჩემ აუდიტორიასთან, ანუ ჩემთვის ნაცნობ სტუდენტებთან და ხდება ხოლმე როცა ლექცია ტარდება, ზოგიერთი ვიდეო კამერას თიშავს, იმიტომ რომ ახლა სახლის სიტუაციაში არ უნდა რომ გამოჩნდეს. მაგრამ პრობლემა ჩემთვის არის, ყველა ვიცი სახეზე და ესე ვთქვათ, ყველა წარმომედგენია ამ დროს როგორ მისმენს, ხო, ყველა სტუდენტს ვიცნობ აუდიტორიაში ვინც არის. აი იმ დღეებში რაღაც 2 კვირის წინ ქონდა კიდე ლექცია უცნობ აუდიტორიასთან ჯიბას გარეთ ერთ-ერთ პროექტში და როცა იქ დავინახე კამერები გათიშული და სახეზე არცეც არ ვიცნობდი, გამიჭირდა საკმაოდ პირველი რაღაც საერთოდ 20-25 წუთი გამიჭირდა, რომ არ ვიცოდი, ესე ვთქვათ, ფიდბექი რომ მოდის აუდიტორიიდან, ფიდბექს ვერ ვძნობ ვერანაირად, თავიდან არაფერს არ ამბობენ, არ გიყურებენ, რეაქციას არ უყურებ და პრაქტიკულად ეს ინტერაქტივი გაჭირდა ამ ხრივ საკმაოდ სერიოზულად და მე ვთხოვე, რომ შეძლების დაგვრად იქნებ კამერები ჩართოთ, ვთხოვე მე აუდიტორიას, რომ იქნებ დამენახოთ, დავინახოთ თქვენი რეაქციები, იმიტომ არ გიცნობთ საერთოდ, თქვენთვის ეს უცნობი თემატიკაა და იქნება ის შემეშველოთ, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ, დავინახოთ თქვენი რეაქცია და როგორ მომყვებით, ჩემს ლაპარაკს როგორ იგებ და როგორ მომყვებით. აი ეს გამოიკვეთა ჩემთვის როგორც ლექტორისთვის 15 წელი უკვე ლექტორი ვარ, ჩემთვის გამოიკვეთა ეს პრობლემა ონლაინ სწავლების დროს. თუ აუდიტორია არის უცნობი, ეს ინტერაქტივს ძალიან ართულებს ლექტორსა და აუდიტორიას შორის კომუნიკაციას. ძალიან ართულებს და შესაბამისად თითქმის ესე ვთქვათ, შეუძლებელი ხდება ამ დროს. ამ დროს შეიძლება აზრიც არ აქვს ლექციას ონლაინ ჯობია ჩანაწერი გაუგზავნო, თუ ესეთი პრობლემები არსებობს. და ამ ეტაპზე, ყველა საფეხურზე შეიძლება ითქვას ჩვენთან დაწყებული ბაკალავრიატი დამთავრებული სადოქტოროს პროგრამაშიც ლექციები ჩვეულებრივად მის ახლა ონლაინ და მინდა გითხრათ რომ უფრო ადვილად მოხდა ჩვენთან გადაწყობა ვიდრე ჩვენ ამას ველოდით და იმედი გქონდა იმიტომ რომ თავიდან გამნეორდები გქონდა ჩვენ რაღაც წუხილები და შიშები რომ ზოგიერთი ლექტორი ვერ აკყვებოდა ზოგი გააპროტესტებდა ზოგი ვერ შეძლებდა ეს არანაირად არ მოხდა მთავარი პრობლემა ის ლექტორები გვექნა რა თქმა უნდა გამომდინარე ესე თქვათ მათი ასაკობრივი ჯგუფიდან თუ გნებობთ რომ ნაკლებად აქვს შეხება ტექნოლოგიებზე და კომუნიკაციის საშუალებებზე და ეს მადლობაც არ მოხდა ასე ჩვენ ასევე ალბათ დავიხმარა ძალიან ის გარემოებაც რომ ჯიპა საკმაოდ ისე ვთქვათ ფლექსიბლურები ვართ იმიტომ როცა მიიღება გააწყობილება მე ეს დეპარტამენტებში სწრაფად ხდება ხოლმე ამის ახორციელება ესე ვთქვათ მე ცენტრალიზებულად არ ხდება მე ხდება ეს ავტონომიურად სწრაფად და ესე დავიხმარა იმაში რომ პრინციპში შეგვიძლია ჩვენ ალბათ სწავლის განახლება ცოტა ადრე დაწყებულიყო პანიკა ესე ვთქვათ შეიძლება ერთ კვირაში გაასულიყავით სწავლებაც მაგრამ ორ კვირაში მოხერხდა რაც მე მგონი ნორმალური იყო საბოლოო ჯამში ჩვენ ინსტიტუტისთვის ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა თორნიკეს ძალიან საინტერესო მიმოხილვა იყო იმ პროცესის რომელიც უნივერსიტეტმა და მან გაიარა ერთად ახლა გადავიდეთ ლიკასთან ლიკა შეესწრება უფრო ფართოდ შეხედოს საქართველოს ვითარებას ხო ახლავე მე გაგიზიარებთ ლიკას პრეზენტაციას ხო მე შევეცდები რომ ცოტათი ანუ მე არ ვასწავლე უნივერსიტეტში მაგრამ მე მუშაობ უნივერსიტეტებთან ინტერნაციონალიზაციის საკითხებზე და ხარისხის საკითხებზე და ამიტომ შევეცდები ცოტათი სხვა კუთხით შევხედო ამ პროცესს მე მგონია რომ აი ამ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გამო ის რომ უმაღლეს სასწავლებლები იძულებულები გახდნენ ფორს მაჟორის ვითარებაში გადასულიყვნენ ონლაინ სწავლებაზე იყო ძალიან კარგი გაკვეთილი და ძალიან კარგი გამოწვევა და ძალიან კარგი გამოცდილება და საკმაოდ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმასთან დაკავშირებით რომ ეს ტექნიკური საკითხები მოგვარებადი არის ცხადია ჩვენ უმაღლესებს არა აქვს ფუფუნება რაც მაგალითად ნუცამ წარმოადგენა ჰონკონგის უნივერსიტეტის მაგალითზე ხო ესეთი მწვანე ოთახები და ასე შემდეგ მაგრამ ყოველ შემთხვევაში თორნიკემაც ახლა დაადასტურა რომ ძალიან მალე ძალიან ოპერატიულად და ყოჩაღად გადაეწყო უმაღლეს სასწავლებლების აბსოლუტური უმრავლესობა ამ სწავლებაზე მე ახლა ქრონიკაც ამაქვს წარმოდგენილი ძალიან ბევრი bottom-up ინიციატივა იყო და ამ პროცესმა აჩვენა ის რომ უმაღლეს სასწავლებლები გადაწყვეტილების მიღების საკითხში მაინც ავტონომიურები ყოფილან თურმე იმიტომ რომ სამთავრობო დადგენილება ხარისხის ცენტრის რეკომენდაციები გზაში წამოეწია უმაღლეს სასწავლებლებს უკვე დაიწყეს ამ პროცესის გამართვა ამ პროცესზე მუშაობა მე სწორედ ჩვენს ონლაინ სწორედ ჩვენს Facebook ჯგუფში მქონდა პატარა გამოკითხვასავით და ვნახე რომ უმაღლეს სასწავლებლების დიდი უმრავლესობა უკვე 16 მარტს
გადასული იყო ონლაინ სწავლებაზე, ზოგიერთმა მოიწერა, რომ ჩვენ 11-ში და 12-ში დავიწყეთ ეს, 12-ში იყო რექტორთა საბჭო, რაც იყო მხოლოდ რეკომენდირებული მინისტრის მხრიდან, რომ ონლაინ სწავლებაზე გადავიდეთ და ამ დროს უკვე პროცესი ჩაშვებული იყო, ასე რომ ეს კარგი ამბავი არის და მგონია, რომ პლუსად უნდა ჩაეთვალოს ქართულ უმაღლეს სასწავლებლებს და ადმინისტრაციასაც და პროფესურასაც. შემდეგ სლაიდზე მე შევეცადე, რომ ჩამომეყარა უბრალოდ ის ინფორმაცია, თუ ეხლა რა ხდება, ანუ მე ეს გადავამოწმე ხარისხისაც, რომ დღეს უნდა დადოს ხარისხის ცენტრმა საბოლოოდ შეჯამებული სტატისტიკა, იმიტომ რომ ეს დინამიური პროცესი არის. ამ წუთას ჩვენ გვაქვს საქართველოში 56 სახელმწიფოს მიერ აღიარებული უმაღლესი სასწავლებელი, სხვა საკითხია ეს კარგია თუ ცუდი არის. აქედან 3 არის ახლად ავტორიზირებული და მათ ჯერ სტუდენტები არ აყავთ, ამიტომ მათ ეს პროცესები არ შეხებიათ და რამდენადაც მე ვიცი 52 სასწავლებელი სრულად თუ არა ნაწილობრივ მაინც გადასული არის ონლაინ სწავლებაზე, ერთ-ერთს ჰქონდა პრობლემა და მასთან მუშაობენ ახლა აქტიურად, რომ მიეხმარონ, ასე ვთქვათ, აი ამ ტექნიკური პრობლემების დაძლევაში. სტატისტიკა, როგორც ვთქვი, გროვდება და ხარისხის ცენტრი მას გამოაქვეყნებს აუცილებლად. და პრობლემები, რაც პრინციპში გამოჩნდა და რაც მე ახლა შევაჯამე და რაც პრინციპში ალბათ თორნიკეს დამეხმარება, იყო რომ ეს გამოცდილების ნაკლებობა, ტექნიკური მხარე, ანუ IT-ის პრობლემა ჩანდა. ძალიან ბევრს დასჭირდა ცხრილების მოდიფიცირება, ხა მოგეხსენებათ, ყველა პროგრამის, ყველა საგანი ონლაინ სწავლებაზე მარტივად არ გადავა და თქვათ იგივე სამედიცინო, საბუნებისმეტყველო, სახელოვნებო განათლებას თავისი სპეციფიკა აქვს, რომელიც ოფლაინ სწავლას გულისხმობს და საჭიროებს უშუალო ინტერაქციას და მოხდა ცხრილების გადათამაშება და ეს იყო საკმაოდ სერიოზული თვირთი ადმინისტრაციისთვის. ძალიან მკაცრად დადგა, ძალიან მკაფიოდ დადგა ხარისხის უზრუნველყოფის საკითხი და ამას მე კიდევ აუცილებლად დავუბრუნდები. პრობლემა გაჩნდა გაცვლითი პროგრამების და საერთაშორისო პროექტების განხორციელებასთან დაკავშირებით. აქ არ მიწერია, მაგრამ ვიტყვი, რომ პრობლემა იყო კვალიფიკაციის საკითხი, არა მარტო ასაკობრივი პროფესორების სხვათა შორის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ფარავდა თუ არა ეს ონლაინ სწავლება ყველა სტუდენტს. ალბათ იტალიაში და ჰონკონგში ეს თემა არ არის, მაგრამ საქართველოში ეს თემა არის და განსაკუთრებით რეგიონებში, იმიტომ რომ ყველას არ აქვს მაღალი ხარის სწრაფი ინტერნეტი, ყველას არ აქვს კარგი კომპიუტერები, ამიტომ ჩვენ დღეს არ ვიცით ეს ონლაინ სწავლებაზე გადასული სასწავლებლები რამდენად ფარავენ სტუდენტთა მთელ მასას. მე ვიცი, რომ უნივერსიტეტები ატარებენ, ასე ვთქვათ, ამ გამოკითხვას და კვლევას და ალბათ გვექნება საბოლოო ჯამში ინფორმაცია, რამდენი სტუდენტი მოიცვა ამ პროცესმა და რამდენი სტუდენტი დაგვრჩა ჩვენ ონლაინ სწავლებას მიღმა. კარგი რაც იყო და რაც ჩვენ დავინახეთ, იყო ის, რომ мотиваცია იყო ძალიან მაღალი პროფესორებში. და ეს ნამდვილად მისასალმებელი ამბავი არის. კარგი იყო ის, რომ უმაღლესმა სასწავლებლებმა აჩვენეს მოქნილობის საკმაოდ მაღალი ხარისხი. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პლუსად მიმაჩნია ის, რომ არავინ არ დაელოდა სამთავრობო ინსტრუქციებს და თვითონ დაიწყეს ამაზე მუშაობა. კარგად გამოჩნდა ეს bottom-up ინიციატივები და მე აი ამ ჩვენი Facebook ჯგუფის შექმნაც მგონია არაჩვეულებრივად კარგი ინიციატივა და სწორედ ვამოწმებდი 5000-ზე მეტი წევრი არის ახლა და ეს ძალიან სერიოზული პლუსი არის, იმიტომ რომ ხდებოდა ურთიერთდახმარება, ინფორმაციის გაცვლა და ვიცით როგორ ეხმარებოდნენ და როგორ ასწავლიდნენ ერთმანეთს სხვადასხვა უმაღლესების პროფესორები, რომელი პლატფორმა ჯობია, როგორი მიდგომა ჯობია და ასე შემდეგ. თუმცა ცხადია, გვაქვს ბევრი პრობლემაც. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრობლემები ინსტიტუციურ დონეზე თუ როგორი უნდა იყოს IT პლატფორმა, როგორი უნდა იყოს ონლაინ სწავლების მეთოდიკა, როგორ უნდა ხდებოდეს სტუდენტების შეფასება, მე ეს მაინც მოგვარებადი მგონია. არ იქნება მარტივი, მაგრამ გაკეთებადი არის. მე მინდა ვისაუბრო და მესამე სლაიდზე ეს მაქვს წინ წამოწეული, რომ ცოტა უფრო ფართო მასშტაბურ პრობლემებს შეიძლება შევეჯახოთ ჩვენ. მე მგონი გლობალურად და კონკრეტულად საქართველოში ეს იქნება საკმაოდ მტკივნეული, იმიტომ რომ ეს ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ეკონომიკის სხვა დარგების გარდა განათლებასაც მკაფიოდ სერიოზულად დაარტყავს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან განათლების და მეცნიერების დაფინანსება არასდროს ყოფილა მაღალი. ჩვენ შაშან ვპირდებოდნენ, რომ გაიზრდებოდა მკვეთრად განათლების დაფინანსება, მათ შორის უმაღლესი განათლების დაფინანსება. სად იყო ჯერ ვირუსი, რომ მაგალითად წელს განათლების ბიუჯეტი არ შეცვლილა და არც მეცნიერების ბიუჯეტი გაზრდილა. ეხლა, როდესაც უამრავი კერძო ბიზნესი პირდაპირ გაკოტრების საშიშროების წინაშეა, მე არ ამგონია, რომ ფინანსურად
რაიმე სახის მდგრადობაზე შეიძლება ვილაპარაკოთ და მე მგონია რომ ფინანსური პრობლემები უმაღლეს განათლების სისტემას აუცილებლად წინ დაუდგება. ჩვენთან თავარი შემოსავლის წყარო, დაფინანსების მთავარი წყარო სახელმწიფოს ასე ვთქვათ სპორადული სუბსიდიების გარდა არის სტუდენტების მიერ შემოტანილი გადასახადი და გადახდის უნარიანობა ჩვენი სტუდენტების და შეიძლება დაეცეს, ამიტომ მე მგონია რომ ფინანსური პრობლემები და მერე ამაზე აწყობილი ჯაჭვივი სხვა ბევრი პრობლემა ჩვენ წინ დაგვიდგება და ეს არის პრობლემა. საჭირო იქნება გარკვეული სახით გადაწყობა. ეხლა каранტინი რომ მოიხსნება და ყველანი რომ ქუჩაში გავცვივდებით, მე მგონია რომ ავტომატურად არ მოხდება ასევე განათლების გადაყვანა იმ წუთშივე საკლასო ოთახის მოდულში, იმიტომ რომ მე მგონია, ეს ჩემი ვარაუდია, შეიძლება ვცდები და მოდით ამაზე ვიკამათოთ, რომ ძალიან ბევრი უნივერსიტეტი დაფიქრდება იმაზე, ხომ არ შეინარჩუნოს ონლაინ სწავლება გარკვეულ სფეროებში და გარკვეულ დისციპლინებში, იმიტომ რომ ეს არის თუნდაც თანხის დაზოგვის მშვენიერი საშუალება. ასე რომ შეიძლება აი ამ იძულებითმა გადასვლამ ონლაინ სწავლებაზე პრობლემების გარდა გარკვეული ბენეფიტებიც მოგვიტანოს, იმიტომ რომ უმაღლესები, ვისაც შეუძლია რესურსების დათვლა, ყველაზე აღწევდება სამწუხაროდ, მაგრამ ვისაც შეუძლია გრძელვადიანი სტრატეგიული გათვლების გაკეთება, შეიძლება დარჩნენ ამ მოდულში და პირიქით გააღრმავონ ამ მიმართულებით მუშაობა და მეტი კურსი გადაიყვანონ და სწავლების მთელი მიმართულებები შეიძლება გადაიყვანონ სწორედ ონლაინზე, თუნდაც თანხების დაზოგვის და რესურსების დაზოგვის მიზნით, იმისთვის რომ დააკომპენსირონ ეს დანაკლისი და თქვათ, ახლა ჩემთვის იქნებოდა იდეალური ვარიანტი, რომ შეიძლება თუ გამოთავისუფლდა და დაიზოგა თანხები, კვლევებზე მოხდეს მათი გადათამაშება, მაგრამ ეს ჩემი wishful thinking-ი არის. აუცილებლად ექნება ამ სიტუაციას გავლენა ხარისხის უზრუნველყოფის სისტემაზე და მე ვახსენე რომ ყველა სასწავლებელი ვერ გადავიდა და ერთ-ერთს მაგალითად სახელმწიფო ეხმარება, ის ერთი სასწავლებელი ავტორიზირებულია, ბოდიში მომითხოვია, ასე რომ მას უნდა კონდეს ავტორიზაციის მიღების კვალობაზე ყველა სტანდარტი შესრულებული და ჩვენ ამ წუთას მომუშავე ავტორიზაციის სტანდარტებში სპეციალური 7/3 ქვე სტანდარტი მაქვს, ესეც გადავარდნილ IT ტექნოლოგიებს ეხება. ანუ აპრიორი ყველა ავტორიზირებულ უმაღლეს სასწავლებელს უნდა ჰქონდეს IT მომსახურეობა გამართული და რეალობა მაჩვენა რომ ზოგიერთებს ეს ასე ვთქვათ ფორმალურად აქვს და ეს სისტემა თურმე არ მუშაობს. მე ეს დაჭირვების ჟამს კი ამოქაჩეს, მაგრამ ვიღაცებმა ვერ ამოქაჩეს ეს სისტემა და ესეც გვაფიქრებინებს იმაზე რომ ხარისხის მიმართ მიდგომა უნდა შეიცვალოს. ერთ-ერთი საშიშროება, რასაც მე უკვე როგორც ავტორიზაციის ექსპერტი ვხედავ იმაში, რომ მოხდება თუ არა ონლაინ განათლების აღიარება, შეიძლება ჩვენად კიდევ ერთხელ გაგვეხსნას ის მახე, ის საშიშროება, რომელიც დღეს გვაქვს არაკეთილსინდისიერი სასწავლებლების სახით, ძალიან მწუხარო ამაზე მიწევს საუბარი. ყველა წაგად მოგვეხსენება რომ უმაღლესი განათლების სისტემა საქართველოში არაერთგვაროვანია, ჩვენ გვყავს კარგი უნივერსიტეტები და ჩვენ გვყავს გარკვეული ბიზნეს პროექტები, რომლებიც შექმნილი არიან ფულის გაკეთების მიზნით, რომლებიც იღებენ ავტორიზაციას და ჩვენ გქონდა მე თვითონ ვიყავი რამოდენიმე ასეთ სასწავლებელში ავტორიზაციის ექსპერტად მისული და იყო ეგ ჭიდაობა და ხურვა არ დახურვაზე, რომლებიც უბრალოდ დიპლომების გაყიდვაზე იყვნენ ორიენტირებული, ძირითადად ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანიდან წამოსულ სტუდენტებზე და ისე ახერხებდნენ ამ დიპლომების გაყიდვას, რომ სტუდენტებმა არც ქართული იცოდნენ, არც ინგლისური, არც რუსული და ასე შემდეგ, ხო? აი ეხლა თუ გადავიდა ეს ონლაინ მოდულში მასობრივად, არა, ეს საშიშროება აკადემიური არაკეთილსინდისიერებისა დაგვიდგება კიდევ წინ და მე ვთვლი რომ ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ხარისხის განვითარებაზე გადართვა სწორედ ამისთანა კეისების გამო. ჩვენ ვინარჩუნებთ ისევ ხარისხის კონტროლს, რომ ვიღაცა არაკეთილსინდისიერი ტიპი დავიჭიროთ და მაშინ მეჩაგრება ხარისხზე ორიენტირებული სასწავლებელი. რა იყო სიკო დავაგვიანე ძალიან რაღაცას მიჩვენებ. არა? კარგი და ბოლოს ვიტყოდი კიდევ გლობალურ კონტექსტში რა პრობლემაც არის, ეს არის უკვე მუდმივი კამათი და დისკუსია ფორმალურ და არაფორმალური განათლების, ფორმალური განათლების საჭიროების შესახებ, მისი შენარჩუნების შესახებ ტრადიციულ ფორმატში. ჩვენ ვიცით, რომ დასაქმების ბაზარი იღებს უკვე ძალიან ბევრ ადამიანს სამსახურში, ისე რომ მათ ფორმალური უმაღლესი განათლება შეიძლება არც კი ჰქონდეთ და მთავარია ჰქონდეთ კონკრეტული კომპეტენციები და ეს არის თქვათ იგივე Amazon-ის და Facebook-ის და Google-ის მაგალითები. მე მგონი აი ეს ონლაინ სწავლების მასობრივი დანერგვა გარკვეულ დამატებით ბიძგსაც მისცემს ამ დისკუსიას
და ყველა ვარიანტში ტრადიციულ ფორმალურ განათლებას მოუწევს მეტი მოქნილობის გამოჩენა და შესაბამისობაში მოყვანა ამ ახალ გამოწვევებთან და ქართულ უმაღლეს სასწავლებლებს დამთავრებ უკვე ქართულ უმაღლეს სასწავლებლებს სერიოზულად უდგებათ უკვე საერთაშორისო კონკურენციის საკითხი. აი ნახეთ რა სიტუაცია არის თუ ხდება ონლაინ განათლების ან blended განათლების შერეულის როგორც ხდება დავარქვათ მისი აღიარება და ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ ჩვენ მთელი სემესტრი გვექნება ახლა ეს განათლება ხო ამ ფორმატში. და მე თუ ვარ სტუდენტი და შემიძლია ავირჩიო ონლაინ კურსი, რომელსაც მე მიღიარებენ, არ ვიცი მე ქართული სასწავლებლის მიერ შემოთავაზებული, ასე უცებთ ათარი ახლეთ გაკეთებული და მისი კონკურენტი არის MIT-ის და Harvard-ის თავისუფალ წვდომაში არსებული კურსები. მე ვთვლი რომ საკმაოდ გასაგები იქნება სტუდენტების არჩევანი და შეიძლება ჩვენმა სისტემამ კარგი სტუდენტები დაკარგოს, იმიტომ რომ ჩვენ აი ამ ონლაინ განათლების მასიფიკაციასთან ერთად ხდებით სერიოზული კონკურენციული გამოწვევების წინაშე. რამდენად არის ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები ამისთვის მზად, ეს ცალკე თემაა. ანუ რო შევაჯამო, მე მინდა ვთქვა, რომ ეს გამოწვევა იყო ერთის მხრივ ძალიან კარგი, იმიტომ რომ მობილიზაცია მოხდა და ის რისი გაკეთებაც მომხდარიყო წლების წინ მოგვარდა კვირების და თვეების განმავლობაში და ძალიან სერიოზული გამოცდილება დაგროვდა და ეს ტექნიკური საკითხები, მეთოდოლოგიური საკითხები აუცილებლად დაიხვეწება. პრობლემას მე უფრო ვხედავ საერთო დონეზე, როცა გვექნება დაფინანსების პრობლემა, ხარისხის განვითარების და ხარისხის კონტროლის პრობლემა და საერთაშორისო გლობალური კონკურენციის პირობებში ჩვენი განათლების სისტემის გადარჩენის პრობლემა. დიდი მადლობა. მადლობა ლიკას შეჯამებისთვის. მართლაც ჩვენი შეჯამება იმ კუთხით რომ ყველამ თქვენ ისაუბრეთ იმის შესახებ თუ როგორ შევხედეთ ჩვენ როგორ მოგვიწია შეგვეხედა იმისთვის რას ვაკეთებდით აქამდე იმისთვის რომ ეს რაღაცა განსაკუთრებულ რეჟიმში გადავწყობილიყავით ამ ონლაინ სწავლებაზე მეორე მხრივ აუცილებელია როგორც მაკამაც აღნიშნა ის რომ ეს ვითარება არ უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ჩვეულებრივი ონლაინ სწავლების რეჟიმი და ამას არა მხოლოდ განსაკუთრებული ტერმინი აღწერს, არამედ თავისთავად გასააზრებლადაც მნიშვნელოვანია, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ეს არ არის რაღაცა ონლაინ კურსები, რომელიც ახლა მიმდინარეობს, რომელიც გავს იმ ონლაინ კურსებს, რომელიც ეს ხანგრძლივად იგეგმება, გამოიზრდება და სხვა, მაგრამ ცხადია, მომავალზე ფიქრის დროს უკვე შეიძლება იმაზე ფიქრი, რა კეთდებოდა აქამდე ეს მასობრივი ონლაინ კურსების თვალსაზრისით, რა გამოცდილება მივიღეთ სწრაფი გადაწყობის თვალსაზრისით, როგორც ნუცამაც აღწერა, რამდენი სერვისი შეიძლება დაჭირდეს უნივერსიტეტს იმისთვის, რომ ჩვეულებრივ რეჟიმშიც მოახერხოს წარმოება ხარისხიანი კურსების და არა მხოლოდ ონლაინ ან ელექტრონული კურსების, არამედ ზოგადად ელექტრონული მასალების. და ცხადია, უკვე პოლიტიკაზე როცა ვსაუბრობთ და ინსტიტუციურ მოწყობაზე, უკვე ის საკითხების მნიშვნელოვანი ხდება, რაზეც თორნიკეც საუბრობდა, ხო, რომ რამდენად მოქნილია უნივერსიტეტი, რამდენად შეუძლია მაგალითად მიმართულებას იყოს ავტონომიური, რამდენად აქვს კომპეტენციები, რომ დაეხმაროს საკუთარ პერსონალს და სხვა. ერთ-ერთი კომპეტენცია, რაც გაირკვა ამ ვირუსის გავრცელების დროს და განსაკუთრებით ამ სემინარზე არის ის, რომ მე დროის მართვის ვთქვათ, კაცრი დირექტივების მიცემა აღარ შემიძლია და მაპატიებთ. იმედია ეს ნაწილი უნდა დაგვესრულებოდა დიდი ხნის წინ, მაგრამ ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე. კითხვების დიდი ნაწილი, რაც ჩვენი მსვენელების გამოდის, ეხება პრაქტიკას, მაგალითად, როგორ შეიძლება შევაფასოთ ჩვენი სტუდენტები, როგორც რაღაცა მიმდინარე შეფასებებს ეხება ეს კითხვები, ეხება მაგალითად ისეთ შეფასებებს, როგორც არის შუალედური შეფასებები ან საბოლოო, არის კითხვა იმასთან დაკავშირებითაც, როგორ შეიძლება მაგალითად დისერტაციების დაცვები ან სამაგისტრო ნაშრომების დაცვები, რომელიც ჩაფიქრებულია როგორც საჯარო, ეს დავიცვათ. ანუ როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს, ხო? აი თქვენ რა რეკომენდაციებს მიცემდით ადამიანებს? არის კითხვები იმის შესახებაც ხომ არ ღირს, რომ თვითონ შეფასების სისტემა, რომელსაც ნუცაც ახსენა და
მაგალითად ხო არ ჯობია რომ გადავიდეს მაგალითად ჩათვლების სისტემაზე. არის სხვა კუთხითაც ამ შეფასებებზე, არის უნივერსიტეტამდელ შეფასებებზე ლაპარაკი, ჩარიცხვებთან დაკავშირებით არის კითხვა. ხომ არ ღირს რომ დავფიქრდეთ მისაღები გამოცდების სისტემის ცვლილებაზეც და არა მხოლოდ მიმდინარე შეფასებების და გამოცდების სისტემის ცვლილებაზე. თავისუფალია, ვისაც გინდათ რომ უპასუხოთ, ხელისაწევა არ არის აუცილებელი. Ladies first, მაგრამ თუ არა და თუ გნებავთ მე დავიწყებ. აი, სწორედ გუშინ მქონდა ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობათა მაგისტრატურაში წინასწარი დაცვა სადიპლომოების, ანუ პროსპექტუსების დაცვა, როგორც ვეძახით. მოხდა ჩვეულებრივად, ანუ ასე ვიყავით ეკრანზე დეკანი, მე მიმართულების ხელმძღვანელი, ჩვენი კოორდინატორი, კიდევ ერთი ჩვენი full time ისე ვთქვათ პროფესორი, აკადემიური სტაფის წევრი და რიგობით ერთდროულად სტუდენტები ჩვეულებრივად თუ ვინმეს ჰქონდა სლაიდები იყო ეკრანზე გამოტანილი. ანუ ამ ხრივ პრინციპში მე არანაირ პრობლემას ვერ ხედავ და ვერ შეფასების ხრივ. ანუ შუალედური შეფასება უნდა მოხდეს. აი ეგეთი საინტერესო მომენტი გამოიკვეთა სიკო, ეგ რაღაცა მინდა აღნიშნო. აი ამას რომ მოესწრო კორონავირუს ზაფხულში დაწყებულიყო და ჩვენ რომ ყოფილიყავით იძულებული რომ ონლაინ სწავლება დაგვეწყო ახალ ჯგუფებთან სიტუაცია, ეხლა მიიღო შენ ჩარიცხე, ახალი ნაკედი მიიღე და მათთან იწყებ ონლაინ სწავლებას. ნუ ეს გაცილებით რთული იქნებოდა. მაგრამ გაგვიმართლა იმაში, რაღაცა შეხორა გაგვიმართლებოდა, გაგვიმართლა იმაში, რომ ონლაინ სწავლება ჩვენ სწავლებაზე გადავედით უკვე ნაცნობ ჯგუფებთან, ვინც უკვე დადიან ამა თუ უნივერსიტეტში იცნობენ იქაურობას და შედარებით იოლოდ შეეგუენ ამას, რახან იცნობენ ადმინისტრაციას, იცნობენ ლექტორებს. მათთვის პრობლემა არ არის, თუ დადიოდნენ იქამდე აუდიტორიაში, ახლა იქნებიან სახლში, იცნობენ ჯგუფსაც, ლექტორსაც და აქ პრობლემა არ არის. ასე რომ ამ ხრივ პრინციპში გაიოლდა გადასვლა. აი ამის წყალობითაც მე ვეთყობდი. და კიდევ ერთი მინდა დავუმატო, გააჩნია ალბათ ყველა უმაღლეს სასწავლებლებს თავისი რაღაც გამოცდილება და რაღაც კულტურა აქვს. ვინც ადრიდანვე ცდილობდა გადასვლას აი რაღაცა ელექტრონულ სისტემებზე და ნაკლები ყოფილი, ანუ უფრო ვთქვათ, არა paper based, არამედ ელექტრონულზე, ალბათ იმას უფრო გავიოლდა. მე მახსოვს ჩვენ კიდევ 2005 წელს ქონდა ცდილობა, მაშინ ვერ მოვასწარით, ცოტა გვიან გადავედით, ცდილობა ქონდა რომ მთლიანად ამოგვეღო ესე ვთქვათ ნაბეჭდი საკითხავი მასალები. და მთლიანად მოიხდინა გაატანა ყველაფრის ელექტრონულ ფორმატში. ნუ 5-ში ვერა, მაგრამ რაღაც 8-ში მე მგონი ეს ამბავი დავასრულეთ. და აი მსგავსი დეტალები მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. მე როგორ გეხმარება უბრალოდ გლობალური გამოწვევები რომ მოდის, უფრო მარტივად გადაჭრა პრობლემა. გამოცდებთან დაკავშირებით ვიტყვი, როგორც გითხარით, ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, რომ შეგვეცვალა ფორმატი შეფასებების, რომელიც ჰქონდა. აი მაგალითად, ჯგუფური მუშაობა ჩემს საგანში უკვე აღარ გამოვიდოდა, ჯგუფური პროექტი და ინდივიდუალურად მივეცი დავალებებით. აქ ჰქონდა სრული თავისუფლება, რაც მინდოდა ის გამომეყენებინა. ეხლა მაგალითად გადავწყვიტე, რომ YouTube-ში ჩაწერონ ვიდეოები, ოღონდ ეს დაფარული არა ყველასთვის YouTube-ი და ესე წარმოადგინონ. აი ერთ-ერთი შეფასება შევცვალე, მაგალითად გლობალიზაციას ვასწავლი და შევცვალე გლობალიზაციის მანიფესტოთი, რომელიც არის ესე ძალიან კრეატიული პროექტი. ამ ხრივაც აი ფაქტობრივად ლექტორზეა დამოკიდებული რანაირად შეცვლის და ამიტომ არ არის არანაირი შეზღუდვა. რაც შეეხება გამოცდებს, გამოცდები ჩვენთან იქნება სემესტრის ბოლოს, ასე იგი აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში და უნივერსიტეტმა შეიძინა ესეთი OLEX ქვია, ესეთი ლიცენზირებული პროგრამაა Online Exam Systems, რომელიც სოფტვერია და ამითი მოხდება ონლაინ გამოცდების ორგანიზება. დანარჩენ შეფასების ფორმებზე დიდად დავეთანხმებით თორნიკეს, რომ ესე იგი არ ქონია დიდი გავლენა, მაგალითად თუ ესეებს წერდნენ სტუდენტები, ისედაც Moodle-ს ვიყენებდით და Moodle-ში ისინი ტვირთავენ, Turnitin-ი არის აუცილებელი, ანუ აუცილებელია რომ პლაგიარიზმზე ყველა ესე გატარდეს, ეს ისედაც ხდებოდა, ანუ ისედაც ელექტრონულად ვიღებდით ესეებს, პროექტებს და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ამ ხრივ ძალიან დიდი ცვლილება არ ყოფილა. რაც შეეხება დისერტაციების დაცვაც აქამდე წლების განმავლობაში მე 8 წელია უკვე აქ ვარ და ისედაც მიმდინარეობდა დისტანციურად იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც თქვათ დაცვის კომისიის წევრების რაღაცა ნაწილი, თქვათ 4 კაცი იყო აქ,
აუცილებელი იყო რომ ჰონკონგის გარედან ვიღაცა ჩაგვერთა, ეს არის აუცილებელი გარე ადამიანის და ის ყოველთვის ევროპიდან და ამერიკიდან, ხშირ შემთხვევაში ბრიტანეთიდან გვერდთვებოდა ბრიტანეთსა და ჰონკონგს შორის ეს ისტორიული ურთიერთობიდან გამომდინარე. ამიტომ ასეთ ტარდებოდა, არაფერს ამას ვერ ხედავ ამაში პრობლემას და აი ბოლო 2 კვირის განმავლობაში მაგალითად ჩემმა ერთ-ერთმა სტუდენტმა ზუსტად ასე დაიცვა და მე ვიყავი კომისიის ესე იგი თავმჯდომარე ამ შემთხვევაში წამყვანი. იმდანაც შანხაიდან ერთვებიან ხოლმე თქვენთან. ხო, აი არ ქონია ჯერ ესეთი შემთხვევა, მაგრამ ხო, ალბათ მოკლედ არ არის არანაირი პრობლემა ამ შემთხვევაში დისერტაციების ინფორმატიდან გამომდინარე რაც აქ არის. ხო, ისედაც დახურულია, შეგახსენებთ რომ ჩვენთან არის სხვანაირი სისტემა, ვიცი რომ საქართველოში არის საჯარო დისერტაციების და შეიძლება აი ამ მხრივ შეიქმნას პრობლემა. თუმცა ეხლავე როგორც აი ახლა არის ამ შემთხვევაში ლაივი Facebook-ზე, ესეთი რამე შეიძლება გაკეთდეს, თქვა Zoom-ში დარეგისტრირდნენ ის ადამიანები, ვისაც უნდა დასწრება, ისევე როგორც მიდის დაცვაზე ის ადამიანები, ვისაც უნდა იმ საკლასო ოთახში, ასევე Zoom-ში შეუძლია შევიდეს. და ამის მოგვარება მე მგონი იოლია და პრობლემას არ წარმოადგენს. ჩვენთან ზოგადი სიტუაცია საბოლოო გამოცდების პრობლემა შეიქმნა, იმიტომ რომ ბევრი აი ამ პერიოდში ამთავრებდა კონკრეტულად უნივერსიტეტში და ზოგადად არის სადიპლომო და ხარისხის ასაღები გამოცდები ახლა იმართებოდა და გახდა დიდი პრობლემა. ბევრი გადავიდა, ანუ აქ ცოტათი ისეთ სისტემაა, ეგრე მარტივი არ არის, უნდა ძალიან როგორ თქვა ესეთი rigid, ხო, ხისტი არის იტალიაში ესეთი რაღაცეები, ამიტომ გადავიდნენ ორალურ გამოცდებზე online საბოლოო გამოცდებზე. ხა უშუალოდ შიდა სასწავლო კურსებში როგორ ხდება, ეს დამოკიდებულია თვითონ კურსებზე და ხა რადგან მე არ ვასწავლი, მოკვლევარი ვარ, აქედან გამომდინარე არა მაქვს, უბრალოდ ვიცი ეს რო არის. ბევრი რაღაც გამარტივდა, ბევრი რაღაცა უბრალოდ გუშინ წავიკითხე ხა ამერიკული კონტექსტიდან, ძალიან ბევრი გადავიდა pass fail-ზე გამოცდების იმაზე. ანუ ბევრი რაღაცები უფრო სიმარტივისკენ მიდის, რაც იგივე ლიკას ნათქვამს ხარისხთან დაკავშირებულ პრობლემასაც აჩენს. ეხლა სისტემები არსებობს და გუშინ მქონდა მაგალითად უცბად ეხლა ერთ-ერთი ევროპული პროექტი ეს დედლაინი ახლოვდება, რომელშიც შესაძლებელი იყო ეს პროექტის გაკეთება, 2 კვირა დარჩა იმ დედლაინამდე სხვა პროექტსაც წერდა. უცბად კოლეგები ერთი ბრიტანეთიდან და ერთი თურქეთიდან სასტრაფოდ არის გადასაწყვეტის კომპიუტერიზებული გამოცდების რაღაცა აი ამ სისტემების ორგანიზება და მოდი პროექტი დავწეროთ ამ 2 კვირაში. კარგი მე უთხარი და ნუ პროცესში ვართ. ანუ ეს არ არის მარტო ქართული პრობლემა, ზოგადად ძალიან დიდი პრობლემა გახდა, იმიტომ რომ სკოლებისგან განსხვავებით აქ უნივერსიტეტებს ცოტა არ აქვს. სკოლების სიტუაციას რო შევხედოთ, მაგალითად, ეხლა დაბალ კლასებს არ აქვს გამოცდები, მაგრამ დაბალო გამოცდები აქვს და რაღაცა პროექტული ისიც გამოსცა, ზუსტად გუშინ გამოსცა, მაგალითად, განათლების სამინისტრომ ის რომ შესაძლებელია ცოტა დაბალ კლასებში იყოს რაღაც პროექტული, აქვს ნამუშევარის წარმოდგენა, რაღაცები გამარტივდეს, ნუ ეს პრობლემა ყველგან არის. ერთი რაღაც მინდოდა ლიკა რო საუბრობდა, მინდოდა გამემახვილებინა ყურადღება ერთ რამეზე, რომ არ მინდა რომ ვინმემ წარმოიდგინოს, რომ საქართველოში არის ძალიან მძიმე სიტუაცია და სხვაგან არ არის ეს სიტუაცია მძიმე. ზუსტად ეხლა ხანს არის კვლევის შედეგები დაიდო ტექნოლოგიების, რა თქმა უნდა, ეს სტუდენტებზე მე ვერ ვიტყვი, მაგრამ ზოგადად იტალიაში ოჯახების უმეტესობა, ძალიან დიდ ნაწილს 34%-ზე მგონი ლაპარაკი, ახლა ზუსტად გეტყვით, 33, თითქმის 34%-ს 2018-2019 წლებში არ ჰქონდათ კომპიუტერი ან ტაბლეტი სახში. ანუ ეს პრობლემა სერიოზულად დგას. იტალია არის ქვეყანა, რომელიც smartphone-ებზე ცხოვრობს. ყველგან WhatsApp-ით არიან, მაგრამ ეს არის smartphone-ები, ანუ რასაც ქვია ტაბლეტი და კომპიუტერი, რომელსაც გამოიყენებს სრულყოფილად სასწავლებლად და ეს დიდი განსხვავება იზრდება, რაც უფრო სამხრეთით მოდიხარ, რა თქმა უნდა. და ძალიან დიდ პროცენტს აქვს მხოლოდ ერთი ტაბლეტი და ერთი კომპიუტერი, ანუ ნიშნავს, რომ პერსონალური კომპიუტერები სახლებში არ დგას და მთავრობამ გამოყო 70 მილიონი მგონი ამისთვის, რომ სკოლებში შეიძინონ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ვრცელდება რაღაცა პროცენტით სტუდენტებზე, ამიტომ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს პრობლემა სხვაგან არ დგას. თუნდაც იტალიაში, რომელიც არის მერვე თუ მეშვიდე ეკონომიკით სოფლიოში. ხო. მადლობა, ლიკა, ხო არ გინდა რამე
ახლა მე არ ვასწავლი და ამიტომ კონკრეტული გამოცდილების გაზიარება ნამდვილად არ შემიძლია. ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, რომ ეხლა მართლა დადგა მოქნილობის ხანა, ასე ვთქვათ და ალბათ ადმინისტრაციამ მაქსიმალური დამოუკიდებლობა უნდა მისცეს პროფესორებს, რომ თვითონ მოარგონ თავიანთი კურსები და არ უნდა გაუჭედონ მაპატიეთ ამ ჟარგონისთვის პროფესორებს, რომ აი გინდა თუ არა სილაბუსში როგორც გიწერია, იმას უნდა მიყვე. და მე რამდენადაც ვიცი ჩემი მეგობრებისგან ძალიან კრეატიული მიდგომები აქვთ ხოლმე და მართლა ძალიან იყო ჩარეს. ანუ ეს არ უნდა დაუკარგოთ ჩვენს პროფესორას, რომელმაც მშვენივრად და ძალიან მოტივირებულად გასცა პასუხი აი ამ გამოწვევას. ეხლა მე რასაც ვუყურებდი და ეს არ კორელირებს ასაკთან სხვათა შორის ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩაერთნენ ამაში და ასე რომ შედარებით ნაკლები დანაკარგები გვაქვს. ანუ მე უფრო მაწუხებს გრძელვადიან პერსპექტივაში რა მოყვება ამას ყველაფერს და სისტემის დონეზე როგორ გავუძლებთ, თორე კონკრეტული კურსების, კონკრეტული საგნების და კონკრეტული უმაღლესების თემა უფრო მოგვარებადი არის აი ამ ტექნიკურ ნაწილში, მეთოდოლოგიურ ნაწილშიც, იმიტომ რომ წვდომა გვაქვს მთელ მსოფლიო გამოცდილებაზე და ვისაც უნდა ის ამას სწავლობს და კითხულობს და იზიარებს. ლიკასთან დავუყარებ თუ შეიძლება. ისმის? კი. აი თორნიკე რაც მოყვა ხო ამ შემთხვევაში თორნიკეს მაგალითად შეიძლება წარმოვიდგინოთ კერძო უნივერსიტეტები საკმაოდ მომზადებულები დახვდნენ. ეხლა გვესმის რომ ეხლა აბსოლუტური ტერმინები ჩვენ არ ვლაპარაკობთ, როდესაც ვამბობთ რომ მომზადებულები დახვდნენ, არავინ არ დახვდა. მე გითხარით რა არსებობდა უკვე ამ უნივერსიტეტში და ძალიან პრივილეგირებულ მდგომარეობაში ვარ, ხედავთ და რომ ვუყურებ საქართველოში ყველა ჩემს კოლეგას, რომელსაც ესეთი ცენტრები, ასეთი მხარდაჭერის სისტემები არ აქვს, ხო, ესეთი სერვისები არ აქვს უნივერსიტეტს, არც ადმინისტრაციული, არც ფინანსური, კომპეტენციური თვალსაზრისითაც ხშირად არის ეს პრობლემა. მაინც ძალიან კარგად შეძლეს მათ ამ გამოწვევებზე პასუხი და ლიკას დავეთანხმები, რომ ეს არის რაღაცნაირად bottom up grassroots ინიციატივები და ძალიან კარგია, რომ საქართველოში არ დაელოდნენ ასე ვთქვათ, ზედა ასე ვთქვათ, სტრუქტურებს, ხარისხის მართვის ცენტრს, განათლების სამინისტროს, იგივე მოხდა საშუალო განათლების ანუ სკოლების შემთხვევაშიც. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, თუ შევხედავთ მსოფლიო მასშტაბით, გლობალიზაციის თეორიები თუ იცით, იქ ყოველთვის ლაპარაკობენ, როგორ სწავლობს სამხრეთი ჩრდილოეთისაგან, ხო, global north, global south. და იმ შემთხვევაში, როდესაც ეს გლობალური ჩრდილოეთიც, რომელიც ხშირად არის აჯენდის შემქმნელი, რაღაცა მოდელების წარმომდგენი და გავლენის მქონე, მათაც ისინი ზუსტად იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, რაც დანარჩენი განვითარებადი სამყარო. ამიტომ აღარ არსებობდა მოდელი, არ არსებობდა მისაბაძი მაგალითი, საერთაშორისო ორგანიზაციები ხედავთ, რომ ფაქტობრივად ვერაფერს ვერ გვთავაზობენ, თვითონვე არიან გაურკვევლობაში, არ არის ეს წამყვანი ქვეყნები თვითონ უჭირთ მათ ამაზე გადასვლა და აი ამ შემთხვევაში ქვეყნები, როგორც არის თქვა საქართველო, ხო, აი grassroots ინიციატივებს ავითარებს და ეს იმ ლოგიკას, გლობალიზაციის იმ ლოგიკას, რომელიც აქამდე არსებობდა, რომ მხოლოდ ჩრდილოეთიდან სამხრეთით მიემართებოდა ეს მოდელები და შედარებით განათლების და საერთაშორისო განათლების კუთხითაც შეიძლება ვთქვათ, ეს არის ძალიან კარგი ვფიქრობ და ეს თვითონ იმაზეც მეტყველებს, რომ ჩვენ საზოგადოებაში არსებობს მზაობა ამის, რომ რაღაც სხვა ინიციატივები გაჩნდეს, ლოკალური, აი ეს ადამიანები მასწავლებლები იქნებიან თუ პროფესორ მასწავლებლები, ვინც აი ესე პროაქტიულად უპასუხეს, ეს არის ძალიან მისასალმებელი და მე მგონი ძალიან ჯანსაღი. აი ხა ცოტა ხნის წინ არჯუნ აპატურაის უსმენდით, რომელიც ლაპარაკობდა ერთ-ერთ საერთაშორისო კონფერენციაზე, ლაპარაკობდა იმაზე, რომ პანდემია არის გლობალური პრობლემა, რომელსაც ქვეყნებმა ლოკალურად უპასუხეს. იგივე შეიძლება ვთქვათ განათლებაზეც, ხო? აი ჩვენ ლოკალურად ვუპასუხეთ. და გავა დრო, როდესაც ამ ყველაფერს გადავიაზრებთ, შევაფასებთ და შედარებით განათლების კუთხით გავიაზრებთ, ვთქვათ, საქართველოს რეგიონში როგორ წარმოდგა და ასევე საერთაშორისო მასშტაბით. ძალიან კარგი დასკვნების გამოტანის საშუალება გვექნება და ვფიქრობ, რომ ეს გლობალიზაციის თეორიები, რაც აქამდე არსებობდა, შეიძლება ხელახლა მათი გადააზრება მოხდეს.
ანუ მე უბრალოდ ერთი ფრაზით დავამატებდი, რადგანაც ახლა ერაზმუსის ქსელის ნაწილი ვარ, ზუსტად ვიცი, რომ მაგალითად ჩვენ სამეზობლოში ესეთი პასუხი ამ გამოწვევაზე არ ყოფილა. და ჩვენთან თითქმის 100%-იანი გადასვლა მოხდა ონლაინ სწავლებაზე და რაც თავია კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ეს იყო ინდივიდუალური ინიციატივები და bottom-up ინიციატივა, რაც არის ძალიან ძალიან დასაფასებელი. და ნამდვილად ეკუთვნით ჩვენი მხრიდან კომპლიმენტები და არ ვიცი, დაშისკვრა და ყველაფერი ჩვენს პროფესორებს, რომლებმაც ეს მშვენივრად მოახერხეს. ეს პასუხი, ბოლოური პასუხი, კარგი გადასვლა იქნება სხვა კითხვაზე, რაზეც იშვიათად ლაპარაკობენ ხოლმე ჩვენთან. უფრო კითხვების უმეტესობას და დისკუსია ძირითადად ტექნიკურ და პედაგოგიურ საკითხებზეა ხოლმე, მაგალითად როგორ ვასწავლოთ კონკრეტული ვთქვათ, საკითხი, როგორ შევაფასოთ, ვთქვათ, მათემატიკაში, როგორ შევატაროთ ტესტი, ან ლაბორატორიული როგორ დავგეგმოთ ონლაინ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ესენი ერთი მხარეა უნივერსიტეტის, მეორე მნიშვნელოვანი მხარე, რაზეც ეხლა მნიშვნელოვანი გახდა დაფიქრება, არის უნივერსიტეტის სოციალური მხარეც, ხო? არის ესეთი კითხვაც, აქ კითხვებს შორის, რა შეიძლება აკეთებდეს უნივერსიტეტი და რას აკეთებენ სხვაგან, იმისთვის, რომ სტუდენტებს ზოგადად კონდეთ მხარდაჭერა აი ამ პირობებში, როგორც უნივერსიტეტების წევრებს, ხო? როგორც რაღაცა თანამეგობრობის თუ საზოგადოების წევრებს. მეც ჩვენთან მარტო ორი დიპლომი კი არ არის პრობლემა, ესეც არის პრობლემა ერთ-ერთი, რომ ვერ უნივერსიტეტში ერთად ასწავლის ადამიანები და მე ორში ვასწავლი და აშკარად აი სტუდენტებს ორივეში აქვთ ეს პრობლემა, რომ უჭირთ ანუ ერთ საკითხია ონლაინ სწავლის პრობლემა, ხო, მაგრამ უჭირთ ფსიქოლოგიურად გაუმკლავდნენ ამ ვითარებას. მიუხედავად იმისა, რომ მოწონთ ზოგს ისიც კი მოწონს, რომ მისასვლელი არ არის რაღაც უნივერსიტეტში, რომელშიც შეიძლება ტრანსპორტი არ დადიოდეს, ესე ნორმალურ პირობებში კარგად და ასე. მაგრამ ეს სოციალური მხარე უნივერსიტეტის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რა ხდება თქვენთან? ძალიან კარგია, სიკო, არ ვიცი, ვით დასვა ეს კითხვა, დიდი მადლობა და კარგი კითხვა ნამდვილად, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს mental health არ უნდა დაგვავიწყდეს ხო ფსიქიკური ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ყველა აბსოლუტურად აი ამ პანდემიის დროს აღმოჩნდით ძალიან რთულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში. ახლა ჩემო უნივერსიტეტმა Facebook-ზე დავწერე რამდენიმე კვირის წინ ჯგუფშიც გავაზიარე, ესე იგი დაგიგმა ტრენინგები პროფესორ მასწავლებლებისთვის, იმისთვის რომ ჩვენ გვასწავლონ როგორ დავიხმაროთ მოსწავლეებს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს გაუმკლავდნენ და ეხლა მე დარეგისტრირებული ვარ აპრილის ბოლოს აქ და გარდა ამისა თვითონ სტუდენტებისთვის არის კონსულტაციები და ტრენინგები. ეხლა გეტყვით მაგალითად გუშინ ლექცია ჩავატარე და პირველი რაც ვკითხე სტუდენტებს იყო რომ აი ჩატში დამიწერეთ მეთქი რას გრძნობთ ეხლა ერთი სიტყვით, აი როგორი ხასიათი, ანუ mood, ან განწყობა გაქვთ მეთქი და ერთი სიტყვით და ძალიან ბევრმა დაწერა depressed, stressed, ანუ დეპრესიაში ვარ და სტრესში ვარ. ესე იგი, კი ვიცოდი რომ ეს იქნებოდა ცხადია, არც გამკვირვებია, მაგრამ ამდენი თუ დაწერდა, ძალიან დიდ კლასს ვასწავლი, 120 სტუდენტია, გუშინ 105 სტუდენტი მესწრებოდა, ძალიან ბევრმა გაიმეორა stressed და depressed. და აი შოკში ვიყავი, აღარ ვიცოდი როგორ მიპასუხა, ერთადერთი რაც უთხარი, გახუბრება ვცადე და უთხარი რომ იცით არ მიკვირს მეთქი, ეხლა რო გეთქვათ რომ ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მხიარულად ვარ, ალბათ ეს უფრო გამიკვირდებოდა თქო და უთხარი რომ აი აუცილებლად სიდარს, რომელიც ასევე ერთი ცენტრი არის, სადაც ფსიქოლოგიური დახმარება, კონსულტანტები არიან ამ შემთხვევაში ონლაინ სტუდენტებისთვის, ასევე პროფესიონალ მასწავლებლებისთვის არ უნდა დაგვავიწყდეს პროფესიონალ მასწავლებლები, რომლებიც ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდნენ. ფიქრობ, რომ აი უნივერსიტეტებმა ძალიან მალე იქნებოდა მოახერხონ საქართველოშიც, რომ აი ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით რაიმე დახმარება როგორც სტუდენტებს, ასევე მასწავლებლებს შესთავაზონ. ну აქ თუ სოციალური მომენტში გულისხმობთ იმას, რომ ზოგს არ აქვს ცნობა ინტერნეტზე, ალბათ ეს პრობლემას დგას, ხო? თავისთავად ცხადია. ესეც არის, ხო. რა თქმა უნდა, ახლა მე ვახსენე, რომ ჩვენ ახლა ასე თუ ისე ну ახლა ალბათ პრივილეგია გვაქვს, რომ ალბათ ყველას აქვს ცნობა ინტერნეტზე, იმიტომ რომ ну კერძო უნივერსიტეტი კლასიკური გაგებით არ ვართ, მაგრამ ну დამოუკიდებელი ვართ და ოდნავ უფრო ძვირია ჩვენთან სწავლის საფასური უფრო მეტია. მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ ვცდილობთ, თუ შეიძლება ვარსებობთ, რომ ლექციები მაინც ჩავწეროთ, თუ ლექტორების ამაზე პრობლემა არ აქვს, რომ რამე რო იყოს, ვინმეს თუ არ აქვს საშუალება რომ შემოვიდეს
ინტერნეტში და ნორმალურად უყუროს, იმას უგზავნით ხოლმე ჩვეულებრივად მე ჩაანტერს ამ ლექციების. თუ რა თქმა უნდა ეს ამას აზრი აქვს, ანუ თუ ლექცია არ არის ძალიან ინტერაქტიული ხასიათის. ალბათ აბსოლუტურად ამ პრობლემის მოგვარება, ასე ვთქვათ, შეუძლებელია, ხო, მოდი შევთანხმდეთ, ხო, მაგრამ რაც არის მაქსიმალურად ამას ალბათ ყველა ცდილობს. მე მინდოდა ფსიქოლოგიურ სერვისზე მელაპარაკა, 1-5-6 წლის წინ ეს საკითხი რო დასმულიყო, უმაღლესი სასწავლებლების უმრავლესობას გაცნობიერებულიც არ ექნებოდათ, რომ მათზე ეს პასუხისგებლობაც არის და ძალიან კარგია, რომ დროში ეს სოციალური ფუნქციის გაცნობიერება და გათავისება იზრდება და ეს საკითხი დამდგარა რამდენჯერმე, მაგალითად იგივე ერაზმუსის სტუდენტებისთვის, რომლებიც ვიცით, რომ აი ამ მობილობის დროს უცხო გარემოში მოხვედრა და უცხო გარემოში ცხოვრება დამოუკიდებლად და სწავლა ხშირად სტრესთან არის დაკავშირებული და ჩვენ ამაზე სპეციალური სემინარებიც კი ქონდა ჩატარებული და გარკვეული სერვისები დაინერგა. ეხლა მე ზუსტად ვიცი, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჯავახიშვილის თავაზობს აი ამ ფსიქოლოგიურ მომსახურეობას არა მარტო თავის სტუდენტებს, არამედ ყველას, ვიცი, რომ ილიაუნიმ დაიწყო ეს, სიმართლე გითხრათ, სხვებზე დიდი ინფორმაცია არ აქვს, ესეც საჯარო სფეროში დაიდო, მაგრამ მე მომწონს ის ტენდენცია, რომ ერთი სტუდენტები ლაპარაკობენ ამაზე, რაც თქვა რამდენიმე წლის წინ ასევე წარმოუდგენელი იყო და ჩემს თაობაში საერთოდ ამაზე არავინ არ ლაპარაკობდა და ის რომ უმაღლეს სასწავლებლებს ესმით ასეთი მხარდაჭერის სერვისების შექმნის საჭიროება. პრობლემა არის რესურსი. ეხლა თსუ-ს აქვს ფსიქოლოგიის ფაკულტეტი და შეუძლია თავისი შიდა რესურსით გაუმკლავდეს ამას და შეიძლება ვთქვათ, რომელიღაცა სხვა მიმართულების უმაღლეს სასწავლებელს ეს რესურსი არ ჰქონდეს და აი აქ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ჰორიზონტალური თანამშრომლობა სასწავლებლებს შორის, რომ ასეთი სახის მხარდაჭერის სერვისები ხელმისაწვდომი იყოს ყველა სტუდენტისთვის საჭიროების შემთხვევაში. და ბარემ აქ უნდა წავიტრაბა ხო აუცილებლად, რომ ბევრი მსგავსი პროექტის განხორციელებაში Erasmus+ აქვს თავისი წვლილი შეტანილი, მათ შორის ეს მომსახურეობის სერვისებზე და თუნდაც ონლაინ სწავლებაზე გადასვლაზე. უნდა მეთქვა ეს აუცილებლად, რომ პლუსებში ჩაგვეწეროს. მე უნდა დავამატო ერთი რაღაც. ზოგიერთი უნივერსიტეტმა აქ თვითონ შემოიღო რაღაც კონკრეტული ფსიქოლოგიური დახმარება, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია რეგიონალური, ესე ქვია, კონკრეტული რეგიონალური ჯანდაცვის ცენტრები, იმიტომ რომ ხა იტალიაში არის ხო საჯარო ჯანდაცვა. მაგრამ ჩემმა უნივერსიტეტმა რაც გააკეთა ძალიან ბევრგან ეს აქტუალური არის სპორტი. სპეციალური ვებგვერდი არსებობს wellness სადაც არის საუბარი ჯანსაღკვებაზე და სპორტზე, ანუ ვირტუალური სპორტი მოგვიწყო, რაც ძალიან ეხმიანება იტალიურ პრიორიტეტებს, აქ სპორტი მნიშვნელოვანია, ზედმეტადაც, იმიტომ რომ მე არ მიყვარს სპორტი დიდად, ამიტომ ჩემთვის ცოტა ზედმეტად მნიშვნელოვანია. მაგრამ კვება. ანუ კვება ეს არის განუყოფელი ნაწილი ცხოვრების სტილია, ეს სხვა რამეა, ხა იტალიაში საჭმელი გავიცით რომ გემრიელია, მაგრამ ეგ სხვა პრინციპებია და დიდი განსაკუთრებული ისეთმობა, როგორ უნდა ვიკვებოთ ჯანსაღად, რაც თავისთავად მიგვანიშნებს იმას, რომ თუ სპორტით დაკავდები და ჯანსაღად შეჭამ, თავისთავად რაღაცები დაბალანსდება ფსიქოლოგიურადაც. ეს მესიჯია სავარაუდოდ ჩვენს უნივერსიტეტში. საინტერესოა, ხო. ერთი მხრივ ცხადია ეს ფორმალური მხარდაჭერა, მნიშვნელოვანია, შეიძლება ეს რაღაც ფსიქოლოგიური სერვისები იყოს, ან მხარდაჭერა, რომ განათლების ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება უნივერსიტეტებმა ასევე იფიქრონ აი ამ რაღაცა სოციალიზაციის სხვა ფორმაზეც, ხო, რომ მხოლოდ გაკვეთილები კი არ ჩატარდეს ლექციები და სემინარები, არამედ თქვათ არაფორმალური შეხვედრებიც, ხო, თქვათ ვირტუალური კლუბები და რაღაც ეგეთები. ვირტუალური კლუბები ყავის დასალევად შეეძლოს რაღაც ოთახში შევიდეს ვირტუალურ ოთახში ადამიანი ერთად რაღაცა მაგალითად ჩვენ მე სკოლაშიც მუშაობ და იქ მაგალითად კინოკლუბი დაიწყეს ახლა ბავშვებმა, კურსდამთავრებულმა და ბავშვებმა და მასწავლებლებმა და უყურებენ ერთ და იგივე ფილმებს და შემდეგ არჩევენ და სხვა. ეს მხარეც მნიშვნელოვანია. აქ სხვადასხვა კითხვა არის, რომელიც მომავალზე არის ორიენტირებული, მაგრამ ამავდროულად განიხილავს დღევანდელ რეაქციებსაც. ანუ ერთი მხრივ თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ შეიძლება მომავალში
აი მაგალითად ლიკა საუბრობდა იმაზე, რომ შეიძლება მომავალში თუ დაშვება მოხდება უფრო ან აღიარება დაიწყება ონლაინ კურსების ერთი მხრივ გაჩნდეს ახალი რისკები, მეორე მხრივ ახალი შესაძლებლობები, მაგრამ ეს მომავლის ხედვაც განაპირობებს არსებულის შეფასების საჭიროებას, ხო? ანუ ჩვენ იმიტომ რომ დავინახეთ მომავალში რა არის შესაძლებელი რომ იყოს სხვანაირად, ეხლა უკვე კრიტიკულად ვუდგებით საკუთარ დღევანდელობასაც, ხო? და არის მრავალი გამოხმაურება ჩვენს ვენელებში, რომელიც ამას ეხება. ერთი მხრივ საუბრობენ პოლიტიკის მოუქნელობაზე, ბიუროკრატიაზე, რომელიც შეიძლება ხელს უშლიდეს უნივერსიტეტების განვითარებაში დღევანდელ პირობებში და რომლის გადალახვაზეც თქვენც ილაპარაკეთ, რომ აი ზოგმა მოახერხა საკუთარი ინიციატივით და ზოგი უბრალოდ იგნორირებით რაღაცა რეგულაციების. მეორე მხრივ სტუდენტების პერსპექტივიდანაც არის საკითხვა, მაგალითად სტუდენტებმა დაიწყეს სვანაირად შეფასება საკუთარი სასწავლო პროცესის, ან ცდილობენ იმავე კრიტერიუმებით შეაფასონ საკუთარი სასწავლო პროცესი, რომლითაც აფასებდნენ ჩვეულებრივ პირობებში და მაგალითად შეიძლება მოითხოვონ, რომ უნივერსიტეტმა შეამციროს გადასახადი, იმიტომ რომ რაღაც ხარჯები წესით უნივერსიტეტს უნდა მოაკლდეს, ხო? ეს კერძო სკოლების შემთხვევაშიც ეს საკითხი სულ წარმოიჭრება ხოლმე მშობლების მიერ. აი რა საკითხებზე გესმით თქვენ დისკუსიები კიდევ ამის გარდა, რაც შეიძლება საინტერესო იყოს დასაფიქრებლად, ხო, მომავალში და პრინციპში ალბათ მე ამითი შეგვიძლია შევაჭამოთ კიდეც, ხო, ანუ მომავალზე ფიქრით შევაჭამოთ დღევანდელი შეხვედრა და დავასრულოთ სამწუხაროდ. ვიტყვი რომ ალბათ საჭიროა მოლოდინების მენეჯმენტი, როგორც ამას უწოდებენ, იმიტომ რომ არავის არ გვაქვს ილუზია, რომ ეს სემესტრი ჩაივლის კარგად, არც სკოლაში, არც უმაღლესებში არსად, ხო? და ანუ ჩვენ ისევ როგორც ჩვენ არ გვაქვს იმის ილუზია, რომ მოსწავლეები და სტუდენტები საუკეთესოდ და იგივე პრინციპით, იგივე ხარისხით შეძლებენ დავალებების შესრულებას, თუნდაც იმის გამო, რომ ეს ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულია, ასევე მათაც არ უნდა ქონდეთ მოლოდინი, რომ ეს ხარისხი მოითხოვონ ისე, როგორც საჭიროა. თუმცა ამის და მიუხედავად, ჩვენ არ უნდა მოვეშვათ, არ უნდა გამოვიყენოთ ეს როგორც ასე თქვათ excuse, ხო, რაღაც რომ აი ამის გამო ჩვენ ხარისხი დავაგდოთ. დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ რეალურად და მინდა გითხრათ, რომ ამაზე ლაპარაკი ესე top down არ არის, რომ მაინც და მაინც უნდა ხარისხი აწიო. ყველა ჩვენგანი აქ ვიც მუშაობთ, ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ხარისხი გავზარდოთ. ეხლა რაც შეეხება ხარისხს, აგულისხმობ, რომ Zoom-ში გასაგებია, რომ ყველამ ვიცით მუშაობა და სხვა პლატფორმაში, მაგრამ როგორ გავამდიდროთ, ხო, აი Zoom-თან ინტეგრირება როგორ მოვახდინოთ სხვა პლატფორმების, იმისთვის, რომ ინტერაქცია გავზარდოთ. აი თავიდან იმითი დავიწყეთ, თორნიკე ლაპარაკობდა ზუსტად ინტერაქტიულობის პრობლემაზე, ხო? ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და როგორ გაიზარდოს ხარისხი იმის ხარჯზე, რომ ინტერაქცია გაიზარდოს. აი ამაზე არის ეს. ამიტომ იმ კრიტერიუმებით შეფასება ამ სასწავლო პროცესის, რაც მანამდე იყო, უბრალოდ წარმოუდგენელია. ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ეს. ნუცას ნათქვამს გავაგრძელებდი, ერთ-ერთი ხშირად ვადევნებ ხოლმე თვალყურს. ტვიტერი არის ის სივრცე, სადაც პროფესიონალები მსჯელობენ ხოლმე ამაზე და აღარც მახსოვს ვინ დაწერა, წავიკითხე. როგორი საოცრებაა, რომ ერთ-ერთი პრობლემა დისტანციურ განათლებაში იყო ეს sense of isolation, ეს იზოლაციის შეგრძნება და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება კვლევის არის, როგორ უნდა ავაცილოთ იზოლაციისა და როგორ ჩავთოთ სტუდენტი, როგორ მოვახერხოთ, რომ სტუდენტი დისტანციურ სწავლებაში ჩაირთოთ და სწავლება შედგეს. და ახლა არის დიდი პარადოქსი, რომ სწორედ ამითი ვცდილობთ დისტანციური სწავლების თუ მიბაძვითი დისტანციური სწავლების ვცდილობთ მთლიანად ეს პროცესი პირიქით რეალობის ანუ ეს არის. მეორე, რაც მინდოდა მე გამეგრძელებინა კიდევ ლიკას თემა ფორმალური და არაფორმალური განათლების საკითხი. ზოგადად ტენდენციებს თუ შევხედავთ და განსაკუთრებით პლატფორმული ეკონომიკის პირობებში და ეს განათლებასაც ეხება, რა თქმა უნდა კონკურენცია ძალიან იზრდება და მეორე საკითხი მნიშვნელოვანი, რაც ევროკავშირიც ცდილობს და ევროპაც ცდილობს, რომ განავითაროს, არის ეს არაფორმალური კომპონენტი და ხშირად წამიკითხავს საუბარი ასევე
სანამ უნივერსიტეტს დაამთავრეს სტუდენტი, მანამდევე მიეცეს საშუალება რაღაც სერტიფიცირება მოხდეს მისი რაღაცა კონკრეტული სასწავლო გამოცდილებების, რომ მან შეძლოს მაშინვე, ანუ საუბარი არის employability, competency based აი ეს განათლება, რომ მოხდეს რაღაცა პატარა კომპონენტებად დაყოფა, მიკროკრედენციალები და ხანდახან ეს ხდება ერთი და ეგრე საუნივერსიტეტო სივრცეშივე. ანუ lifelong learning-ის გამოყოფა და რაღაცა დონეზე სერტიფიცირება. კი, გასაგებია რომ შეიძლება Facebook-ს არ აყავს ესე სტუდენტები და Google-ს, მაგრამ მე მგონი ეს უფრო ამერიკული რეალობაა. ევროპაში მაინც არ არის ჯერჯერობით ეს რეალობა, სადაც სერტიფიკატი და დიპლომის ფასი არ აქვს და არა მე მგონი მალე დადგება. შეიძლება დადგეს, კი, თუმცა ერთი ყურადღება მინდა მივაქციო ერთ-ერთ ინიციატივას, სადაც ევროპაშიც დაიწყო მიკროკრედენციალების აღიარებაზე საუბარი და იქმნება არის ევროპული მოკების კონსორციუმი და ცდილობენ რომ შეიმუშავონ ჩარჩო ზუსტად ბოლონის პროცესსა და ECTS კრედიტებზე დაფუძნებით, რომ მოხდეს ასევე ამ კრედიტების აღიარება, გადატანა და ასე შემდეგ. ანუ ეს თვითონ ეს არაფორმალური და lifelong learning-ი რაღაცნაირად აღიარება შეძლონ. თუმცა ეს ცოტათი ვერ გეტყვი, იტალიაში ცოტა ვერ ვხედავ, იცით, მაგას მალე მოხდეს. რომ სერტიფიკატი აქვს ყველაფრის ქაღალდომანი ადამიანს რაც აქვს ცხოვრობ. ამდენი ქაღალდი ცხოვრებაში არ მქონია. საერთოდ არასოდეს არ მაინტერესებდა რა სერტიფიკატი მომცეს სადმე. და ეხლა საჭირო აქ თხოვენ. თუ კი დაუშვათ სადმე შეიტან კონკურსზე და შენ ამბობ CV-ში რომ ეს მაქვს სერტიფიკატი თუ არ გაქვს არ გეთულება. საერთოდ არაფერში ის გამოცდილება. ამიტომ აქ მართლა მნიშვნელოვანია და ეხლა სხვა ქვეყნებზე ალბათ ჩრდილოეთით ნაკლებად. თუმცა ლიკა თორნიკე თქვენ სხვა შეაჯამებდით მომავალი ესე თქვენ თვალით როგორ გამოიყურება. თორნიკე თქვენი მიკროფონი არის ჩართული. ხო. შეიძლება ხა ჩემში ალაპარაკდეს საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. მე ახლა მართალით უკვე იმაზე ვფიქრობ, რომ აი რამდენ ხანს მოგვიწევს ესე ყოფნა, ეს ხო ჩვენ ჯერ არ ვიცით, ეს სემესტრი კი არა შეიძლება ის სემესტრის ესე მოგვიწევს, ხო? და ეს არის ყველაზე მძიმე ალბათ. უკვე ჩვენ გვექნება გასლებით დიდი გამოწვევა, ერთი ეკონომიკური, რომელიც კლიან ყველა სფეროს დაართვას, მათ შორის განათლების სფეროსაც თავისთავად, ხო? შესაბამისად, აი ჯერ კიდევ შეიძლება ყველაფერი ცუდი წინ იყოს. ეს მხრივ ნოტაზე გადავდივართ ლიკასთან. ხო, არა, ნუ ძალიან მინდა რომ დადებით ნოტაზე დავასრულოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ამ წუთას ჩვენაირი ღარიბ ქვეყანას მართლა ძალიან მძიმე დღეები უდგება, იმიტომ რომ პროგნოზირებადი სიტუაცია არ არის, რამდენ ხანს გაგრძელდება ეს, ეპიდემიას შეიძლება ეშველოს და ეკონომიკას რა მოუვა, მე არ ვიცი და ეგ ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ შენს თქვი რომ კითხვები შემოვიდა, ხო არ შემცირდება სტუდენტების გადასახადი, უნივერსიტეტი არსებობს ამ გადასახადების ხარჯზე და ეს იქნება ესეთი დახურული წრე, რომელშიც ვიტრიალებთ აი ამ დაფინანსების სიმწირის პროცესში. რასაკვირველია უნდა იყოს მოქნილობის ძალიან მაღალი ხარისხი და მე არ გამოვრიცხავ გარკვეულ ჯაჭვურ რეაქციას, რომელსაც ეს ფინანსური პრობლემები ჩაუშვებს ჩვენს უმაღლეს განათლებაში, პლუს აი ამ გაზრდილი კონკურენციის პირობებში და პოზიტივი რომ შემოვიტანოთ, ვიტყოდი იმას, რომ ეს ონლაინ განათლება შეიძლება იყოს არა მარტო გამოწვევა, არამედ გადაწყვეტაც და პასუხიც აი ამ ფინანსურ გამოწვევებზე, იმიტომ რომ შედარებით უფრო იაფი არის მართლა მოქნილობის უფრო მაღალი ხარისხი აქვს და შეიძლება რაღაცნაირად გარდამავალ პერიოდში ჩამნაცვლებელი ფუნქცია კარგად შეასრულოს. მე მგონია, რომ ბევრი უნივერსიტეტი შეინარჩუნებს სწავლების ამ ფორმას და არა მარტო ფინანსების სიმწირის გამო, არამედ იმიტომ, რომ მოქნილობის ხარისხი უფრო მაღალია. ყველა დარგში ეს ვერ მოხერხდება, ცხადია, მაგრამ იქ სადაც ეს გაკეთებადი არის, ალბათ სუმცირე შერეული სწავლების ფორმატში მაინც ალბათ ეს შენარჩუნდება. ნუ ნახოთ მერე გვიჩვენებს რეალობა ეს პროგნოზი გამართდება თუ არა. ლიკა, ერთ დავამატებდი თქვენი გადმოსახედიდან, ხო არ ფიქრობთ, რომ დაუშვათ ონლაინ სასწავლო, კარგად გაკეთებული კურსის კომპონენტის შეფასება ბევრად უფრო ადვილი არის, ვიდრე რა ხდება ლექციაზე დაუშვათ არ იცი. უფრო გამოცდების კომპონენტი არის სავარაუდოდ პრობლემატური ხარისხთან დაკავშირებით, თორე თვითონ სასწავლო პროცესი, როდესაც თუნდაც არ იყოს, დაგეგმა უნდა ხდებოდეს, თუ კი ჩვენ გრძელვადი ამ პერსპექტივაში და დაგეგმილი კურსი ბევრად უფრო ხარისხიანია, რაც ალბათ ნაკლებად ხდება ქართულ რეალობაში, ესე დაგეგმილი, უფრო სპონტანური, ფრონტალური ლექციები მიმდინარეობს და ნაკლებია სხვა ტიპის კომპონენტები. აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად გეთანხმები, მაკა.
აბსოლუტურად გეთანხმები, გამოცდები არის მთავარი პრობლემა, კითხვებმაც აჩვენა, რომ ეს შეფასების თემა აწუხებს ყველაზე მეტად ჩვენს პროფესურას და მე მგონი შეფასების სისტემაში გარკვეული ცვლილებები შევა, ეს სტანდარტული ქვიზები შეიძლება ჩანაცვლდეს უფრო ესეებით, რაც პრინციპში გაზრდის მასწავლებლების დატვირთვას, იმიტომ რომ ამდენი ესეს შემოწმება და ანუ ბევრი რაღაცა იქნება შესაძლებელი იმისთვის, რომ პრინციპში ხარისხი არ დაიკარგოს და თორნიკეც ამბობდა ამას, ინტერაქციის თემა ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ფიზიკურად შეიძლება იყოს რთული, ეხლა იურისტებს რამხელა კურსები ყავთ, ხო? 200-300 სტუდენტი უზით იქ, ეხლა იქ აი ეს ინტერაქციის თემა ძალიან სერიოზული პრობლემა არის უკვე და არ შემსუბუქდება ესე მარტივად. ანუ აქ ბევრი გამოწვევა არის, თუმცა მე სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ უფრო უარესი შედეგი გვექნებოდა. და რეალობა გვანახა, რომ რაღაცებში ვიყო ჩაყეთ და გავუმკლავდით მართლა, ასე რომ ცოტა იმედიანად ვარ. ლიკას გავაგზელებ იმას, რაც თქვით თქვენ თანამშრომლობაზე და კოლაბორაციაზე მინდა ვთქვა. აი იმ სიტუაციებში, როდესაც ადმინისტრაციული რესურსი უნივერსიტეტს არ აქვს, ხო ისეთი როგორც ჩვენ გვაქვს და ბევრ წამყვან უნივერსიტეტს ასევე, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა. თვითონ კოლეგიალობა და აი ამ კულტურის ასე ვთქვათ პრომოუტინგი და მინდა ყველას ახლა ვუთხრა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენი ჯგუფის ყველა წევრს, ვინც ერთმანეთს უზიარებს გამოცდილებას. ეს უფრო სწრაფია და აი ეს უფრო გადამდებია, ხო? იმიტომ რომ თუ ვინმე შენ გაგიზიარა, შენ ცდილობ რომ სხვას გაუზიარო და რაღაცა კულტურა ყალიბდება და იქნებ ეს კულტურაც ჩამოყალიბდეს საქართველოში და ესეც იყოს ერთ-ერთი პოზიტიური, რომ ჩვენ შევძლოთ ერთმანეთის დახმარება, მაშინ როდესაც პანდემია, გარეთ ვერ გავდივართ, კომენდანტის საათია და ფაქტობრივად სტრუქტურებს არ აქვთ. არც ფინანსური რესურსი, არც ადამიანური რესურსი, ხო? თქვათ ეხა რეალურად რას ვთხოვთ იმ ადამიანებს, ვისაც ამის გაკეთება შეუძლიათ, რა რეჟიმში მუშაობენ, თვითონაც სახლში შედან, ხო? ამიტომ ჩვენ თვითონ კოლეგებს შეგვიძლია ერთმანეთს დავეხმაროთ და აი ამის ძალიან კარგი მაგალითია ეს ჯგუფი. სიკო, რაც შეეხება შეჯამებას, ვფიქრობ, რომ ეხლა ჩვენ უფრო ვეტერანები ვართ ამ საკითხში და გადავედით იმ ეტაპზე, როდესაც მთლიანად პროცესის შეფასება ხდება, ეხლა შუალედური შეფასება ქონდა წინა კვირას, შემდეგ სემესტრის ბოლოს მოხდება, აუცილებელია რომ უნივერსიტეტმა ეს გააკეთონ. ეხლავე დაგეგმონ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოხდება გაუმჯობესება და მომავლის დაგეგმა თუ არ მოხდა ამ კვლევის მეთოდებით შეფასება არსებული სიტუაციას. აი რაღაცაეთ ეს მომენტუმი იქნებ გამოვიყენოთ ამ კრიზისის, რომ რაღაცები დაინერგოს საქართველოს უნივერსიტეტებში. მადლობა ყველას, მართლაც საინტერესო ელექტრონული, დისტანციური და აკადემიური შეხვედრა გამოგვივიდა. ანუ ამ ვითარებამ მართლაც რაღაცა ახალი შესაძლებლობები გააჩინა, მაგალითად რაც მე თორნიკეს არ შეხვედრილა არსად ესეთ დისკუსიებში. ერთ-ერთი ბავშვობაში ხდებოდი ხოლმე ერთ სკოლაში სწავლობდით და იქიდან მახსოვს. თან აი წარმოგიდგენთ რა შესაძლებლობები გაჩნდა. ადრე წიგნებით ვსწავლობდით, სად როდის ამოდის ბზე და ჩადის და ეხლა ფანჯარაში შეგვიძლია ნუცასთან დავაკვირდეთ იმას, როგორ ბნელდება და როგორ ღამდება ნანა ჰონკონგში. და როგორ თენდება მაკასთან მიუხედავად იმისა, რომ მასე შესაძლებლობა ან როგორ ღამდებოდა. ჩემთან ბზე ჩადის ჩემთან ვირტუალურად ასე ილუზიას გიქმნით. კარგად იყავით, დიდი მადლობა ყველა დამსწრეს, საინტერესო კითხვებისთვის და დისკუსიისთვის, რომელიც გრძელდება და რაც თავისთავად კიდევ ერთი შესაძლებლობა არის, რაც ჩვეულებრივ ლექციებს არ აქვს, ხო, რომ პარალელურად აი მსმენელებს შეუძლიათ დისკუსიებიც კი აწარმოონ, თან უსმინონ სხვებს, თან მასალები გაუზიარონ და სხვა. რაც მე მგონი კიდევ ერთი დემონსტრაცია იმისი, რომ ეს ტექნიკური შესაძლებლობები შეიძლება გამოგვადგეს მომავალში შედარებით სავარაუდოდ უფრო მშვიდობიან პირობებში. ნახვამდის. მადლობა. კარგად. მაგათანაბრად.